დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობის საქმიანად ვიწყებთ პირველზე პარასკევ დილას მომდევნო 3 საათის განმავლობაში კი BMD-ის გუნდის წევრებთან ერთად საინტერესო ამბებს გიმზადებთ. საქართველოს საგარეო ვალით 17 მილიარდ 800 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. ახლა ეს ლარში გადავიყვანოთ დღევანდელი კურსით ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ამერიკული დოლარი კვლავ გამყარდა და ის 2 ლარზე და 88 თეთრზე მრგვალდება გუშინ დოლარი 3-ზე მეტი თეთრით არის გამყარებული ევროს ფასი კი 4 თეთრზე მეტად გაიზარდა ის 3 ლარი და 24 თეთრი ღირს. იპოთეკაზე რეგულაციები შემსუფუქდა ლარით იპოთეკური სესხების გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში კომერციული ბანკები სესხების გადახდის უნარიანობას შიდა მოდელებით შეაფასებენ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გონეტაძის განცხადებით, რომელიც გუშინ საქართველოს პარლამენტში იმყოფებოდა ფიზიკური პირების დოლარიზაცია 2 წელიწადში 13% პუნქტით არის შემცირებული. კობა გონეტაძემ გუშინ ამომღები კომპანიების მუშაობაც შეაფასა და მას არაეთიკური უწოდა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით ეგრეთ წოდებული გაფუჭებული სესხების ამომღები კომპანიების ქცევას ახალი კოდექსი დაარეგულირებს. TPC-მ 125 მილიონის დამატებით ემისიაზე განაცხადა, რომელიც ემიტირებულ 300 მილიონ დოლარიან ობლიგაციებთან ერთად ირლანდიის ბირჟაზე დაილისტება. საქართველოს ბანკი ბიზნესისათვის ინოვაციური პროდუქტის დანერგვასთან დაკავშირებით ავრცელებს ინფორმაციას ბანკის სავაჭრო და მომსახურების სფეროს წარმომადგენლებს ჭკვიანი ტერმინალით სარგებლობის შესაძლებლობას აძლევს. აჭარის სპორტული ტურიზმის განვითარების პოტენციალის კვლევაზე ცნობილი საერთაშორისო კომპანია იმუშავებს. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ და მსოფლიოს წამყვანი საკონსულტაციო კომპანია ProProject-ის წარმომადგენელმა ხელშეკრულებას გომარდულში გუშინ მოაწერეს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით, რუსეთის მხრიდან ტურისტული ემბარგოს გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე დაახლოებით 200-300 მილიონი დოლარი იქნება. კობა გონეტაძის პროგნოზით, მთლიან შიდა პროდუქტზე ემბარგომ შესაძლოა 9%-იანი გავლენა იქონიოს. ამ წლის იანვარ-მაისში საქართველოდან მედიკამენტების ექსპორტი 39 მილიონ 393,400 დოლარით არის გაზრდილი. როსსელხელნაზორი ქართული მცენარეული პროდუქტის იმპორტის აკრძალვის მიზეზს ვერ ხედავს, ამასთან დაკავშირებით უწყობის ხელმძღვანელმა გააკეთა გუშინ განცხადება. მშვიდობისა დღეს პარასკევია. ჩვენ საქმიანად ვიწყებთ დილას, როგორ იწყებს მთავრობა, საკმაოდ მძიმე და ცხელი კვირის ბოლო სამუშაო დღეს, აი ამის თქმა კი დაზუსტებით რთულია. იქნება თუ არა მთავრობის ხდომა, ეს ზუსტად არ ვიცით. ეს გუშინ საღამოს საგანგებო პრესკონფერენციაზე არ იცოდა არც ამავე მთავრობის თავმჯდომარე. არადა ასეთ შეკრებებს წესით ის თავად ნიშნავს. საჯაროდ არც არაფერი თქმულა. არ ვიცი მედიისათვის მალულად იყო თუ არა ქართული ოცნების ოფისის მიღმა რაიმე შეკრება და მსჯელობა მთავრობის წევრებისა ანტიკრიზისულ გეგმაზე, რაც მძიმე პოლიტიკური ფონის და რუსული ემბარგოს ფონზე მოქმედი ხელისუფლებისათვის მნიშვნელოვანი საკითხი უნდა იყოს, მაგრამ ფაქტია, ეკონომიკის მინისტრის მიერ გამართული შეხვედრების გარდა ეკონომიკური გუნდის წევრების, პრემიერის, საგარეო საქმეთა სამინისტროს კიდევ ძალიან ბევრი, მათ შორის კანონმდებლებისა ამ თემაზე საქმიანი მსჯელობა არ გვინახავს, რომელმაც სხვათა შორის ამ უმრავლესობა მოახერხა და მწვანე ღილა კი ძალიან მარტივად იპოვა, ამისთვის მოიცალეს, მაგრამ დანარჩენისთვის დრო აღარ დარჩენიათ. არადა მამუკა ბახტაძემ გუშინ თქვა, რომ მთავრობას აქვს მოკლე
მოკლევადიანი და გრძელვადიანი გეგმა ეკონომიკის გაძლიერებისათვის, შესაძლო დანაკარგების ანაზღაურებისათვის. აქვთ და წერტილი. ორ წერტილი და შემდეგ ჩამონათვალი აქ აღარ ყოფილა. მე მაინტერესებს სინამდვილეში და ყველას გვაინტერესებს. გვჭირდება კონკრეტული მოქმედება უბრალოდ. შესაძლოა აქაც იყოს ხარვეზები, მაგრამ რაღაც ხომ მაინც უნდა იყოს. ისიც გასაგებია, რომ უხერხულია იმ პოლიტიკური პროცესების ფონზე, რაც ხდება მშვიდის სახეებით იმაზე მსჯელობა და ამის ამსახველი თუნდაც ადმინისტრაციის მიერ გაკეთებული ჩანაწერის გავრცელება არაადეკვატურიც იქნებოდა და ამ დროს იქნებ იმის აღიარების დროიც დადგა, რომ ეს პოლიტიკური კრიზისი სასწრაფოდ მოსაგვარებელია. ამის გზა კი ხელის გულზე დევს. უბრალოდ არჩეულმა მთავრობამ ამორჩევლის ხმა უნდა გაიგოს და არა მოისმინოს. ამ შესმენისას კი ნამდვილად დასაჭერი ლარიც აუბამს მხარს შემდეგ. ესეც ხელისუფლების კომენტარებიდან გამოსატანი დასკვნა. სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა ნეგატიური ზემოქმედება მოახდინა ეკონომიკაზე. ამასთან ბუნებრივია ნეგატიურ მოლოდინებზე მნიშვნელოვნად დაისახა პირდაპირი ფრენების აკრძალვა და შესაბამისად ტურისტების კლება რუსეთიდან. ამავე დროს ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ საქმე გვაქვს ისეთ საკითხებთან, რომელიც არის მოკლევადიანი და დროებითი. ეს ყველაფერი დამშვიდდება. ქვეყანა არის თავისი სტაბილური განვითარების კალაპოტში. ამასთან ყველა ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც განსაზღვრავს ეკონომიკის მდგრადობას, არის საკმაოდ კარგ ნიშნულზე. ჩემი დასკვნა ასეთია, სამწუხაროდ ამ პროცესებმა ნეგატიური დისონანსი შეიტანა ეკონომიკურ ცხოვრებაში. ამავე დროს მაკროეკონომიკური ფაქტორები არის საკმაოდ ჯანსაღი, შესაბამისად მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ველოდებით. ეს ციტატაა. მთელი ეს ნარატივი გუშინ მამუკა ბახტაძისაგან მოვისმინეთ, მაგრამ იმედი, რომ რაღაც თავისით დამშვიდდება, რის საფუძველზე შეიძლება კონდეს ხელისუფლებას, რთული გამოსაცნობია. თან ფაქტია, პოლიტიკური ალღორომ კარგად გაწაფული ჰქონდეთ 20 ივნისის მოთხოვნის დროულად დაკმაყოფილების შემდეგ, არც დანარჩენი სამი იარსებებდა და არც ის უბედურება დატრიალდებოდა, რაც დატრიალდა. არადა ის, რომ 20 ივნისს ფეხი დაუწდათ, ესეც თავად პრემიერმა თქვა. გამოდის, რომ მთავრობის ერთი ფეხის დაცდენაზე ჯერ რუსი დეპუტატი ჩაჯდა უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარის სკამზე, შემდეგ ამ ფეხის დაცდენის გამო დაიწყო აქციები, დარბევა, დასახიჩრებული ადამიანები, ამას მოჰყვა ტურისტული ემბარგო, პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისი და ის ჯერაც გრძელდება. ახლა წარმოვიდგინოთ, ეს აცდენილი ფეხი კიდევ დიდხანს რომ ვერ გასწორდეს. ფანტაზია აქ სრულად თავისუფალია. რეალობა კი აი ასეთი. ლარი მის არსებობაში ყველაზე მძიმე დღეშია. გუშინ ბლუმბერგის სავაჭრო სისტემას 2 ლარი და 85 თეთრიანი კურსით გაიხსნა, დღის ბოლოს კი ეროვნული ბანკის მონაცემებით ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ლარი კიდევ გაუფასურდა და 2 ლარზე და 88 თეთრზე მრგვალდება. ეს ოფიციალური მონაცემები, თორემ რა ხდება გარეთ ტაბულოებზე, ამას თქვენც ნახავთ. ამ ფონზე კობა გონეტაძე გუშინ საკანონმდებლო ორგანოში ანგარიშით იყო წარმოდგენილი და რა თქმა უნდა მას კითხვები სწორედ ლარის მდგომარეობაზეც დაუსვეს. სიტყვიერადაც და გამოქვეყნებული რელიზითაც ეროვნულ ბანკში აღნიშნავენ, რომ ლარის გაუფასურება საგარეო ფაქტორებს და მოლოდინებს უკავშირდება. ეს მოლოდინები კი იქმნება იქ, სადაც ხალხი დგას. ხალხი ქუჩაშია. საგარეო შოკის დროს გაცვლითი კურსი ავტომატურ სტაბილიზატორს წარმოადგენს. ამ პირობებში გაცვლითი კურსის გაუფასურება შოკის შთანთქმელის როლს ასრულებს. გაუფასურების შედეგად კი გარკვეული დაგვიანებით მცირდება იმპორტი ან და იზრდება ექსპორტი. რაც უფრო სწრაფად მოხდება გაცვლითი კურსის კორექცია, მით უფრო ნაკლები ნეგატიური გავლენა ექნება შოკს ეკონომიკაზე და შედეგად დასაქმებაზე და შოკის აღმოსაფხვრად ჯამურად უფრო ნაკლები გაუფასურება იქნება საჭირო. ასე დროს ეროვნული ბანკის მიერ უცხოური ვალუტის გაყიდვა მხოლოდ გადაავადებს გაცვლითი კურსის კორექციას, გააღრმავებს შოკს და საბოლოო გაუფასურების მასშტაბიც უფრო დიდი იქნება. ასეთი იყო ეროვნული ბანკის განმარტება განცხადების ფორმით. სხვათა შორის საკმაოდ მოცულობითი და დეტალურად ძალიან ბევრი ინფორმაციით. ამავე დროს მათთვისაც რთული აღმოჩნდა იმის პროგნოზირება, რა გავლენას იქონიებს რუსი ტურისტების შემცირება ზუსტად ქვეყანაში, თუმცა პირველადი გათვლებით გავლენა დაახლოებით უნდა იყოს 200-300 მილიონი დოლარის დაკარგვა. ეს საგარეო შოკია აისახება საგადამხდელო ბალანსზე და შესაბამისად კურსზეც, თუმცა გასათვალისწინებელია, რომ პირველი კვარტალის მიმდინარე ანგარიშის გუშინ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად მიმდინარე ანგარიში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით დაახლოებით 2-ჯერ არის გაუმჯობესებული. საუბარია 207 მილიონ დოლარზე. გაუმჯობესების ნაწილში. ეს ნიშნავს, რომ სხვა თანაბარ პირობებში, მათ შორის რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებითაც წლის განმავლობაში საგარეო ბალანსი პროგნოზირებულზე მცირედით, მაგრამ მაინც გაუმჯობესდება. ეროვნული ბანკი განცხადებაში იმასაც განმარტავს, რომ ინსტიტუტი ზრუნავს საერთაშორისო რეზერვების ადეკვატურობაზე. ადეკვატური რეზერვები ზრდის ქვეყნის მიმართ ინვესტორების ნდობას, რითაც ხელს უწყობს მაკროეკონომიკურ სტაბილურობას. როდესაც ქვეყანას არასანდო რაოდენობის რეზერვები აქვს, შოკების დროს იზრდება უცხოურ ვალუტაზე სპეკულაცია
ინფლაციური მოთხოვნა, ხდება კაპიტალის გადინება და გაცვლითი კურსის გაუფასურება უფრო მაღალია. შესაბამისად, ადეკვატური რეზერვის გარეშე გაცვლით კურსზე ზეწოლა გაცილებით უფრო ძლიერი იქნებოდა, აღნიშნავენ ეროვნულ ბანკში. სეფში ამ თემაზე გავრცელებული განცხადებისას არ გაუშვიათ შანსი ხელიდან, რომ არ აღენიშნათ, რომ სწორედ ამ პრობლემებიდან გამომდინარე სწორი გადაწყვეტილებაა ლარიზაცია, რომელიც ამ დროისათვის ისევ კობაგონედაძის ინფორმაციით სესხების დედოლარიზაციის ნაწილში კლებით ხასიათდება და 55% უტოლდება. ფიზიკური პირების დოლარიზაცია კი ბოლო 2 წელში 13% პუნქტით არის შემცირებული. იმ ფონზე რაც დღეს დოლარი ღირს, ეს კლება რამდენად შეიძლება იყოს საშუალო რთული სათქმელია. მით უმეტეს ეროვნული ვალუტის ასეთი გაუფასურება მხოლოდ სესხის მქონეთათვის არ არის პრობლემა. დოლარის გაძვირება მოქმედებს ყველაფერზე და მას გავლენა ექნება ინფლაციაზეც თუ დიდხანს გაგრძელდა. ეს კი უკვე პარლამენტშიც აწუხებთ. მიუხედავად 1000-ჯერ გამეორებული ფრაზისა, ეროვნული ბანკის მხრიდან რომ არსებული ინფლაციური გადახრა პრობლემა არ არის, გუშინ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ პლენარულ სესიაზე ხაზგასმით თქვა, რომ 2019 წლის ხუთვეში საქართველოში ინფლაციის დონის მიზნობრივი მაჩვენებლისაგან საგრძნობი გადახრა ფიქსირდება. როგორც ეროვნული ბანკის ანგარიშია ნათქვამი და ეს კანონის მოთხოვნა, ეროვნული ბანკის ძირითადი მიზანი ფასების სტაბილურობის უზრუნველყოფა. ამასთანავე, მან უნდა უზრუნველყოს ფინანსური სისტემის სტაბილურობა და გამჭვირვალობა და ხელი შეუწყოს ქვეყნის მდგრად ეკონომიკურ ზრდას, განაცხადა ირაკლი კოვზანაძემ. რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ გრძელ ვადაზე, ფაქტია 2 ლარი და 88 თეთრი დღეს იმ დროსა და სივრცეში, სადაც ცხოვრობთ, მშვიდად ყოფნის შესაძლებლობას ალბათ ერთეულებს აძლევს. ამ დროს არაერთხელ მიღებული შეზღუდვის შერბილებას აქვს ეფექტი და ვერც ნახევარი ნაბიჯით უკან დახევა ბოდიშის ან აღიარების გარეშე იქნება წამალი. გუშინ დილით ხოთაშორის ამ სტუდიაში ვსაუბრობდით და მალევე ოფიციალურადაც გახდა ცნობილი, რომ ლარში იპოთეკური სესხების აღება გამარტივდება. საბანკო ასოციაციის ინფორმაციით, ლარით იპოთეკური სესხების გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში უკვე კომერციული ბანკები სესხებლის გადახდის უნარიანობას შიდა მოდულებით შეაფასებენ. მართალია ირაკლი კოვზანაძემ გუშინ კობაგონედაძის გამოსვლის შემდეგ საბანკო სექტორის და მათ შორის ეროვნული ბანკის რეპუტაციის ქების კონტექსტში თქვა, მაგრამ გასაგები იყო აქაც ყველაფერი. ცხოვრება მაინც წინ მიდის, ქალბატონ ლაგარდის ნათქვამს რომ დავესესხოთ, ჩვენ რეფორმებისაგან არ უნდა დავიღალოთ. ეროვნულმა ბანკმა მისმა ხელმძღვანელობამ აქტიურად უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ დროული და ადეკვატური პასუხები გასცეს არსებულ გამოწვევებს, მათ შორის ტურისტულ სექტორში ამჟამად მიმდინარე მოვლენებს და ლარის კურსის მიმართულებით. ესეც ირაკლი კოვზანაძის სიტყვებია. თავად ეროვნული ბანკის განცხადებაშიც აღნიშნული იყო, რომ ზუსტი პროგნოზები გაჭირდებოდა, თუმცა გუშინვე პარლამენტის ტრიბუნასთან ითქვა, რომ შესაძლოა ეს გავლენა მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე 9% ან მეტით აისახოს. და ხო, ეს კლება იმ კლებას დაემატება ეროვნული ბანკის რეგულაციების გავლენით, რომ უნდა იტვირთოს წელს ჩვენმა ეკონომიკამ. გულისხმობ, რა თქმა უნდა, დაკრედიტების ნაწილს. ამასობაში საქართველოს მთლიანი საგარეო ვალი გაზრდილია და 2019 წლის 31 მარტის მდგომარეობით მან 17 მილიარდ 835 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც 10 მილიარდ 229 მილიონი დოლარით მეტია წინა კვარტალთან შედარებით. 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით ქვეყნის მთლიანი საგარეო ვალი დაახლოებით 17 მილიარდ 825 მილიონი დოლარია, 2019 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით სამთავრობო სექტორის ვალი იყო 5 მილიარდ 361 მილიონი დოლარი, ეროვნული ბანკის კი 376 მილიონ 400 დოლარს შეადგენდა. ამასთანავე 31 მარტის მდგომარეობით კომერციული ბანკების საგარეო ვალი იყო 4 მილიარდ 240 მილიონი დოლარი, სხვა სექტორების კი 5 მილიარდ 458 მილიონი დოლარი. ბანკების ვალდებულება ერთ კვარტალში თითქმის 50 მილიონი დოლარით არის შემცირებული. მაშინ როცა სხვა სექტორების საგარეო ვალდებულება თითქმის 30 მილიონი დოლარით გაიზარდა. შემცირებულია არასაბანკო საფინანსო კორპორაციების საგარეო ვალიც და დღეს 135 მილიონ 400 დოლარს შეადგენს. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ უცხოური ვალუტით აღებული საგარეო ვალი 16 მილიარდ 4 მილიონი დოლარია, საიდანაც მოკლევადიანი 3 მილიარდ 341 მილიონი დოლარი გახლავთ. გრძელვადიანი კი შესაბამისად 12 მილიარდ 663 მილიონი. ეროვნული ვალუტით აღებული ვალის მოცულობა 749 მილიონ 200 დოლარს შეადგენს. საქართველოს ეროვნული ბანკი ტურისტული ემბარგოთი დაზარალებული ბიზნესის ბანკებთან შუამდგომლობის პირობას იძლევა. სომხური ავიაკომპანია საქართველოდან რუსეთის მიმართულებით ტრანზიტულ ფრენებს განახორციელებს. IBRD კი წინდების ქართული მწარმოებელი ტიფლის ტექსტის წარმატებასთან დაკავშირებით აცხადებს.
როსოხოტნაძორი საქართველოდან ხილის და ბოსტნეულის იმპორტის აკრძალვას არ აპირებს. განცხადება ამის შესახებ უწყების ხელმძღვანელმა სერგეი დანკვერტმა გააკეთა. მან აღნიშნა, რომ მის უწყებაში ყურადღება ეკონომიკურ საკითხებსა და უსაფრთხოებაზე კეთდება. ქართულ მხარესთან დიდი ხანია თანამშრომლობენ და ურთიერთგაგება საკმაოდ კარგ დონეზე აქვთ. რამდენიმე დღის წინ როსოხოტნაძორის პრეზიდენტმა შეგახსენებთ იულია მელანომ განაცხადა, რომ საქართველოდან რუსეთში იმპორტირებულ მცენარეულ პროდუქციაში რაიმე სერიოზული დარღვევა არ დაფიქსირებულა. ბიზნესმენ ცეზარ ჩოჩელის განცხადებით კი რუსეთის მიერ საქართველოსათვის ავიასანქციების დაწესების შემდეგ რამდენიმე დღეა რუსულ ბაზარზე პრობლემები ექმნება საქართველოდან შესულ საექსპორტო პროდუქციას და როგორც ჩოჩელი BMG-სთან განმარტავს, პრობლემები ძირითადად დაკავშირებული არის გამბაჟებასთან ობიექტებში, პროდუქციის შეტანასა და სხვა პროცედურულ საკითხებთან. მისივე თქმით, დიდი ალბათობით რუსეთი ქართული პროდუქციისათვის ჩაკეტავს ბაზარს, ამიტომ მნიშვნელოვანია ქართულმა ბიზნესმა დროულად მოახდინოს ალტერნატიული ბაზრების ათვისება. რუსეთზე ჩვენი ექსპორტის მხოლოდ 5% მოდის, თავიდანვე არ აგვიღია ორიენტირება, რომ რუსეთი ყოფილიყო წამყვანი ბაზარი, განმარტავს ბიზნესმენი, თუმცა აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანია დივერსიფიკაციის გაგრძელება. ეგრეთ წოდებული ტურისტული ემბარგოს შემდეგ არსებობს თუ არა რუსეთის მხრიდან ხორბლის იმპორტის შეზღუდვის საშიშროება და რისკები რუსეთის არაპროგნოზირებადობის გათვალისწინებით ის ყოველთვის არის, თუმცა შექმნილი რეალობიდან გამომდინარე დღეს თემა კიდევ უფრო აქტუალურია. ხორბლის იმპორტიორები ამ საკითხზე ამბობენ, რომ რისკი იმისა, რომ ხელოვნური ბარიერების შეგვიქმნან ხორბლის იმპორტისას სრულიად რეალურია. გარკვეულწილად მე აღვნიშნე კიდევაც, რომ გარკვეული მუსირებს, ასე ვთქვათ, ესეთი ინფორმაციები რუსეთის ბაზარზე და იმ წრეებში, რომლებთანაც ჩვენ გვაქვს ურთიერთობა, რომ გარკვეული ნაბიჯები შესაძლებელია გადადგმული იქნას ამ მიმართულებით. თემა არის ის, რომ თვითონ რუსეთი ესე პირდაპირ ალბათ ემბარგოს სახით ამას არ გააკეთებს, როგორც რამოდენიმე წლის წინ იყო გვახსოვს ყველას ორნიშენკოს შემთხვევაში. ეს არის გარკვეული ისეთი შეზღუდვები, როდესაც გაფორმების დროს ხდება რამოდენიმე დღით შეფერხება, მაგალითად სატრანსპორტო საშუალებებით. შეიძლება გემის და რკინიგზის საშუალებით ეს საკმაოდ სერიოზული დარტყმა არის, იმიტომ რომ ხდება გემის და რკინიგზის მოცდენა, შესაბამისად ფასზე ემატება ეს ყველაფერი და რუსეთიდან ხორბლის იმპორტის 60% სამანქანო გზით შემოდის. ლევან სილაგავა აღნიშნავს, რომ ფაქტობრივად ეს არის ნახევრად არალეგალური იმპორტი, შესაბამისად უფრო იაფიც. მისივე შეფასებით ეს თემა ბევრი მიზეზით არის საყურადღება, მაგალითად სპეციალურად ხომ არ ხდება რუსულ ხორბალზე ამ გზით საქართველოს მიბმა. იგივე რისკებზე საუბრობს BMG-სთან ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი იმპორტიორი კომპანია აგრიკომის გენერალური დირექტორიც. აგრიკომში მიაჩნიათ, რომ გამორიცხულია ხორბლის ამ ნახევრად ლეგალური იმპორტის შესახებ, არ იცოდეს რუსეთის ხელისუფლება და შესაძლოა შეგნებულად ამ ფორმით ცდილობენ რუსულ ხორბალზე დამოკიდებული გაგხვადონ, რაც გამოუვიდათ კიდეც. გამიჯერეს, რომ ყველგან ყველაფერი გათანაბრდება, შესაძლებელია თავიდან TBC ბანკის ორგანიზებით და FMO-სთან პარტნიორობით რეგიონში პირველად ტარდება გარემოს დაცვის და სოციალური რისკების ორდღიანი მასტერკლასი. შეხვედრაზე სხვადასხვა ქვეყნის საფინანსო სექტორის წარმომადგენლები ერთმანეთს საკუთარ გამოცდილებას უზიარებენ და ისმენენ ადგილობრივი საბანკო სექტორის გამოცდილებას ამ მიმართულებით. ნიდერლანდების განვითარების საფინანსო კომპანიის გამოცდილება საკმაოდ მნიშვნელოვანია სექტორში, შესაბამისად ორდღიან სემინარზე დეტალურად გაეცნობიან საკითხებს, თუ რა კონტრიბუცია უნდა გაუკეთოს საბანკო სექტორმა გარემოს დაცვის და სოციალური რისკების მიმართულებას და როგორ უნდა შეამციროს ნეგატიური ზეგავლენა გარემოზე. FMO ეს არის ნიდერლანდების განვითარების საფინანსო ინსტიტუტი და ჩვენ საქართველოში ვიმყოფებით, რათა ორდღიანი მასტერკლასი ჩავატაროთ. ორდღიანი მასტერკლასს სხვადასხვა ქვეყნის საფინანსო სექტორის წარმომადგენლები ესწრებიან და ჩვენ ვცდილობთ ერთმანეთს საკუთარი გამოცდილება გავუზიაროთ. რაც შეეხება ჩვენს კომპანიასა და TBC ბანკს შორის საქმიან პარტნიორობას. დიდი ხანია უკვე ქვეყნის წამყვან ბანკთან გვაქვს ურთიერთობა. ერთმანეთთან თანამშრომლობით არაერთი ინვესტიცია განგვეხორციელებია, შესაბამისად, აუცილებლად განვაგრძობთ სამომავლოდ ბანკთან თანამშრომლობას და ვიმედოვნებთ, რომ წინ ნაყოფიერი თანამშრომლობის კიდევ მრავალი წელი გველის. ანუ FMO-ს პარტნიორი ბანკები არიან ძირითადად მოწვეული ამ შეხვედრაზე.
და ორდღიანი სემინარი მიმდინარეობს, სადაც დეტალურად განვიხილავთ ჩვენ სტანდარტებს ბანკში, გაუზიარებთ ერთმანეთს გამოცდილებას და ასევე მოვისმენთ მათ ქვეყანაში არსებულ სიტუაციას, თუ როგორ აკეთებენ გარემოსდაცვა და სოციალური რისკების მენეჯმენტს და კრედიტების დროს. ტორპედო შესაძლოა გაიყიდოს კლუბის გასხვისების გასაპროტესტებლად ქუთაისში გულშემატკივრებმა გუშინ აქცია გამართეს მათთან შესახვედრად გუშინვე ქალაქის მერი მივიდა გიორგი ჭიღვარიას განცხადებით ის ინფორმირებულია გუნდში არსებული მდგომარეობის შესახებ და გუნდის პრეზიდენტს პრობლემის მოსაგვარებლად რამდენიმე დღე მიეცა მისივე თქმით თუ დავალიანება არ დაიფარება მაშინ ხელშეკრულება შეწყდება მან ასევე განმარტა რომ ქალაქს ამ ეტაპზე ასეთი ძლიერი გუნდის შენახვის შესაძლებლობა არ აქვს მერის ინფორმაციით ძალ ჩაჩავას გუნდის შეძენის თანხა ქალაქისათვის ამ დრომდე არ გადაუხდია, რის გამოც ჯარიმები ერიცხებოდა, ჯარიმა კი დაახლოებით 45,000 ლარია. თელავის ისტორიულ ნაწილში აღმოჩენილი იგურიკე დიდი სავარაუდო სასახლის ნაშთი, რომელიც მე-11 საუკუნით თარიღდება, შესაძლოა ახალი ტურისტული და არქეოლოგიური რუკის შექმნის საფუძველი გახდეს. არქეოლოგებმა კვირიკე დიდის სავარაუდო სასახლის ფრაგმენტები რამდენიმე დღის წინ აღმოაჩინეს ექსპედიციის ხელმძღვანელის ინფორმაციით, გათხრების შედეგად სხვა უძველესი ნაშთებიც არის ნაპოვნი და მისივე თქმით აღმოჩენების მიხედვით არსებულ ტურისტულ რუკაზე მუშაობა იგეგმება. არქეოლოგიური გათხრები თელავის ისტორიულ ნაწილში 2 კვირაზე მეტი რაც მიმდინარეობს. British American Tobacco's ორგანიზებით კი საქართველოს პროფესორი ასოკა ჯინადაზა ესტუმრა BMG-ს ეთერების საშუალებით ასოკას ჩამოსვლა უკვე დავაანონსეთ და ასევე მოგიყევით იმ თემატიკაზე, რომელზეც ის ქართულ კომპანიებს ტრენინგებს აქტიურად უტარებს. შაბათს კი ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში პროფესორი დაინტერესებულ ადამიანებს მორიგ ტრენინგს ჩაუტარებს, თუმცა ამ შემთხვევაში თემატიკა სრულიად განსხვავებული იქნება და ის გაზრდავებას ეხება. უფრო მეტი დეტალი რას მოისმენს მორიგი ლექციიდან დამცირ აუდიტორიამ სიუჟეტიდან შეგვიძლია შევიტყოთ. British American Tobacco's ორგანიზებით საქართველოს პროფესორი ასოკა ჯინადაზა უკვე ესტუმრა. შაბათს კი ქართულ ამერიკული უნივერსიტეტი პროფესორ ასოკა ჯინადაზა სრულიად განსხვავებულ თემატიკაზე სასაუბროდ უმასპინძლებს, რომლისთვისაც საორგანიზაციო ჯგუფი უკვე ემზადება. ამჯერად პროფესორი ასოკა დაინტერესებულებს უჯრედულ გაახალგაზრდავებაზე, ჯანმრთელობასა და დღეგრძელობაზე ჩაუტარებს სემინარს. სამიზნე აუდიტორია არის ნებისმიერი სქესის ადამიანი, ნებისმიერი ასაკის, ასევე ამას დავამატებდი, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ცხოვრების ჯანსაღი წესი, ასევე მნიშვნელოვანია ფაქტობრივად იზრუნოს საკუთარი უჯრედების მდგომარეობაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ქრონოლოგიურ ასაკზე უფრო მნიშვნელოვანი ინდიკატორი ჩვენი ბიოლოგიური ასაკის არის სწორედ უჯრედების მდგომარეობა და ისაუბრებს, რა შეგვიწყობს ხელს იმაში, რომ ვიყოთ ჯანმრთელები, შევინარჩუნოთ დიდხანს გონებრივი და ფიზიკური ჯანმრთელობა და ამის გარდა შევძლოთ ყველა იმ ენერგორესურსის გამოყენება, რაც არის ჩვენში, თითოეულ ჩვენთაგანში, რომ შევძლოთ უფრო პროდუქტიულები ვიყოთ. როგორც British American Tobacco's იურიდიული და კორპორაციული დირექტორი ზვიად ხვიტარიძე ამბობს, ლიდერობის აკადემიის დამფუძნებელი ასოკა ჯინადაზა საქართველოს ისეთი კომპანიების თანამშრომლებს ხვდება, როგორებიცაა McDonald's, British American Tobacco, Coca-Cola და TBC ბანკი. მათთან საუბრისას კი ყურადღებას ლიდერობაზე ამახვილებს. ეხლა მყოფები ქობულეთში, სახელმწიფო ჯორჯიან პალასში სადაც ჩამოსული არის შილაკელი პროფესორი დოქტორ ასოკა, რომელიც დაატრენინგებს ჯორჯიან პალასის თანამშრომლებს. ეს არის მნიშვნელოვანი ღონისძიება, რადგან მან უკვე მთელი რიგი სხვა კომპანიებში, ლიდერშიპში და ლიდერობასა და ადამიანურ უნარჩვევებში მთელი რიგი ტრეინინგების კურსი ჩაატარა ისეთ კომპანიებში, როგორც არის TBC ბანკი, როგორც არის Coca-Cola, McDonald's, ასევე სადისტრიბუციო კომპანიები. ლიდერობის აკადემიის დამფუძნებელი საქართველოს უკვე მეორედ კომპანია British American Tobacco's ორგანიზებით ესტუმრა. კომპანიაში ამბობენ, რომ პროფესორთან თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება და მისი ვიზიტის მხარდაჭერა კომპანიის CSR-ის ნაწილია. როგორც დარგში ჩახეტულები ამბობენ, წელს იმაზე გაცილებით ცხელ ზაფხულს უნდა ველოდოთ, ვიდრე ეს წინა წლებში ფიქსირდებოდა. ტემპერატურა მთელ მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპაში, რეკორდულ ნიშნულს მიაღწია. სიცხის გამო სკოლებიდან ბავშვები დაითხოვეს, ქალაქებში კი უფასო წყალი რიგდება. თუმცა ზაფხული ჯერ მხოლოდ ახლა იწყება და წინ კიდევ უფრო მაღალი ტემპერატურაა მოსალოდნელი, რაც სრულებებს იწვევს გლობალური დათბობა. მთელი მსოფლიოს მასშტაბით და რა ემუქრება საფრთხე განსაკუთრებით BBC-ს ინფორმაციაზე დაყრდნობით პრობლემის და მოსალოდნელი შედეგების
შედეგების შესახებ მარიამ ადამიანს შემოგთავაზებს მიმოხილვას მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, გასულ წელს ევროპაში ზაფხულის პერიოდში ტემპერატურა იმდენად მაღალი იყო, რომ 40 გრადუსზე ქვევით არ ჩამოდიოდა ისეთ ცივ ქვეყნებშიც კი, როგორც ისლანდია და შოტლანდია. ამ ფაქტმა სოფლის მეურნეობამ მსოფლიოს მასშტაბით კატასტროფულ მდგომარეობამდე მიიყვანა. ექსპერტები აღნიშნავენ, რომ კლიმატური ცვლილებები ბევრ პროდუქტზე დაწყებული კარტოფილისა და ბანანით, ზღვის პროდუქტებითა და ზეითუნის ზეთით დამთავრებული უარყოფითად მოქმედებს. არსებობს ასეთი ვარაუდიც, რომ უახლოეს 10 წლებში გლობალური დათბობის შედეგად ჩვენ დავკარგავთ 5 პროდუქტს. პირველი კი მათგან ყავას ეხება. სასმელი უახლოეს მომავალში დელიკატესი გახდება და ასე მარტივად ხელმისაწვდომი აღარ იქნება. მარიამ, რა არის მიზეზი, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქტები საფრთხის წინაშეა და რამდენად არის შანსი, რომ სხვადასხვა კულტურის, მათ შორის იგივე ყავის მარცვლების გადარჩენა მოხდეს? მიზეზი ანა არის ის, რომ მაგალითად ყავის განაშენიანება სპეციალურ პირობებს მოითხოვს, მას სჭირდება ტროპიკული კლიმატი, მაღალმთიანი რეგიონი, სტაბილური ტემპერატურა და ნალექი მთელი წლის განმავლობაში. ასეთი ადგილები კი სამყაროში სულ უფრო ცოტა რჩება, ანუ გლობალური დათბობის გამო 2050 წლისთვის ყავის მოსაყვანად ხელსაყრელი ტერიტორიების რაოდენობა ორჯერ მცირდება, 2028 წლისთვის კი მთლიანად გაქრება. მაგალითად, ტანზანია ყავის მარცვლების მომპოვებელი ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანაა, თუმცა ბოლო 50 წლის განმავლობაში მოსავალი თითქმის ორჯერ შემცირდა, იმიტომ რომ ყოველი ტემპერატურული ცვლილება 1 გრადუსითაც კი მცენარეზე უარყოფითად აისახება. რა ხდება ჩაის პლანტაციების შემთხვევაში, ემუქრება თუ არა განადგურება მასაც გლობალური დათბობის პირობებში? რაც შეეხება ჩაის პლანტაციებს, აქ მდგომარეობა გაცილებით უკეთესადაა. ცხადია, შემცირება არის მოსალოდნელი და 2050 წლისთვის განახევრებასაც ვარაუდობენ, განსაკუთრებით აღმოსავლეთ აფრიკაში, თუმცა შემცირების გარდა პრობლემაა მისი ხარისხი, რომელიც პერიოდულად მცირდება და კარგავს არომატს. გლობალური დათბობა და ცხელი დღეების გახანგრძლივება რისკის ქვეშ აყენებს მსოფლიოში კიდევ ერთ უძველეს კულტურას, კონიაკისა და ვისკის წარმოებას, რადგან მწველი მზე ყურძნის ზომაზე მეტად ადგობს და მისგან ვეღარ კეთდება კონიაკი ან და ვისკი. ამიტომაც დღეს სასმლის უმსხვილესი მწარმოებლები ახალ შესაძლებლობებს ეძებენ, ცდილობენ სხვა ჯიშის ყურძენი მოიყვანონ იმისათვის, რომ არ დაიკარგოს ყველაზე მოთხოვნადი სასმელი და მის შესანარჩუნებლად ყოველწლიურად ექსპერიმენტები ტარდება, რაშიც ათასობით ევრო იხარჯება. გარანტია კი ყველა შემთხვევაში ნულია. მეორე პრობლემაა შოტლანდიური ვისკის მწარმოებლებისათვის მტკნარი წყლის ნაკლებობა, რასაც ასევე კლიმატის ცვლილება განაპირობებს. რა ხდება ლუდის შემთხვევაში, უშედეგოდ ნაკლებ ალკოჰოლურზე რო გადავიდეთ, ექსპერტები ვარაუდობენ, რომ გლობალური დათბობა არც ხორბალზე იქონიებს ადებით გავლენას. გეთანხმები, პრობლემას ვერც ლუდის მწარმოებლები გადაურჩებიან და ჩეხეთიდან დაწყებული კალიფორნიით დასრულებული პრობლემასთან გამკლავებას ცდილობენ ყველა, ვინც ლუდზეა ორიენტირებული, ყველა კომპანია. გარდა ამისა, გლობალური დათბობის კიდევ ერთი მსხვერპლი თითქმის ყველასათვის საყვარელი პროდუქტი შოკოლადია. კაკაოს მარცვლების მოსაყვანად უმთავრესი პირობა ძალიან ცხელი და ნოტიო კლიმატია, თუმცა საშუალო ტემპერატურის ზრდა არღვევს მიმდინარე კლიმატურ სისტემას, რაც ამით არაპროგნოზირებაც და ექსტრემალურს ხდის, ხოლო შოკოლადის ხეები ძალიან მგზნობიარეა და ძნელად იტანენ ამ ცვლილებებს. სწორედ ამ პირობების დარღვევის გამო ბოლო 40 წლის განმავლობაში მისი რაოდენობა 40%-ით შემცირდა. ასევე უნდა დავამშვიდობოთ უახლოეს მომავალში მიწის თხილს, რადგან გლობალური დათბობა ამ კულტურებსაც ანადგურებს, მისი მოყვანა რთული პროცესია, რადგან განსაკუთრებით უყვარს სტაბილურობა, რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობასა და პროგნოზებს, წელს ტემპერატურა განსაკუთრებით რეკორდული იქნება და მაგალითად ევროპაში ზოგიერთ ქვეყანაში როგორც შენაღნიშნე დაიხურა სკოლების და საბავშვო ბაღები, ხოლო აუზები და შადრევნები გვიან ღამემდე მუშაობენ. ქუჩებში კი უფასო წყლები რიგდება. თუმცა ზაფხული ჯერ მხოლოდ ახლა იწყება და ექსპერტები ტემპერატურის კიდევ უფრო მეტად ზრდას ვარაუდობენ. დარწმუნებულია, რომ ეს ზაფხული მაღალ ტემპერატურასთან ერთად ძალიან საინტერესო ამბებსაც შემოგთავაზობს. არ ვიცი, დღევანდელი ამედის პროგნოზი რამდენად იქნება ამ წინასწარი პროგნოზის გამართლება, მაგრამ მოდით ნახოთ, რა ხდება საქართველოში. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის შესაბამის ინფორმაციებს და ამით კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება, უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი სიტყვა, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს ზოგან გაძლიერდება. სოხუმში იქნება ხანმოკლე წვიმა და მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსს მიაღწევს, ბათუმში მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსია ნავარაუდევი, ისევე როგორც ქობულეთში და ორივე შემთხვევაში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ელოდებიან. ქუთაისში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ზუგდიდში 31 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 30 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი, ოზურგეთში
32 და ონში 29 გრადუსი. გორში 34 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 33 და მარნეულში 36. რუსთავში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით და 37 გრადუს მაქსიმალურ ტემპერატურას, ახალციხეში 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბორჯომში 31 გრადუსი იქნება, 26 გრადუსია მოსალოდნელი ბაკურიანში და ახალქალაქში. სტეფანწმინდაში კი 25 გრადუსია ნავარაუდევი. თელავში მაქსიმალური ტემპერატურა 34 გრადუსი იქნება. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ელჭექით, იქ როლებს სვალებადი მიმართულების ქარი, რომელიც ელჭექის დროს შესაძლოა გაძლიერდეს კიდეც, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 36 გრადუსი იქნება. ნასტია, ამინდი გველოდება წინ დღევანდელ დღეს. დავიდრენ რეკლამაზე გავალთ. Moment TV-ს დამზადებული კიდევ ერთი ვიდეო მინდა გაჩვენოთ. გარდა იმისა, რომ ამ გუნდის და მისი შემქმნელების მიმართ მხოლოდ კომპლიმენტების თქმა შეგვიძლია, ეს ის შემთხვევა, როცა მათ მომზადებულ მასალას არაფრის დამატება და თქმა ან განმარტება არ სჭირდება და მაინც მინდა მოკლედ თქვა, რომ საქართველოს ისტორიაში ძალიან ბევრი მითია. ძალიან ბევრი ისეთი ამბავი ზღაპრის კონტექსტში რომ წავიკითხოთ, ეჭვი მის ზღაპრულობაში არაფრით შეგვეპარება. კრიტიკულად რომ მიუდგეთ, ლოგიკური კავშირების პოვნა ძალიან ბევრ ფაქტს შორის გაგვიჭირდება. საერთოდ ფაქტების ამოკრება, რომ ვცადოთ პოტენციური ჰიპერბოლიზაციის გამოკლებით, ესეც ძალიან რთული იქნება. ამ ისტორიებს მეფის კარზე წერდნენ და გასაგებიც არის, რატომ შეიძლება შემონახულმა ამბებმა რეალობას აგვაცდინოს, მაგრამ ამ ისტორიაშიც ძალიან უხვი ტრიანობის ფონზე რუსეთის მეგობრობას ვერსად ნახავთ. შედეგები მაინც ყველაფერს კარგად აფასებს. თუ არც ისტორია გაინტერესებთ და მაინც პირობითად არც ქუჩაში გახედვა გინდათ და იმის დანახვა რა ხდება ცენტრალურ გამზირზე, მაშინ დარჩით ტელევიზორთან და მომდენო რამდენიმე წუთით Moment TV-ს მომზადებული ვიდეობლოგი უნდა ნახოთ. უფრო მეტი საერთო გვაქვს, ვიდრე ისაც გვყავს. განურჩევლად ჩვენი პოლიტიკური პრეფერენციებისა, ჩვენი იდეოლოგიური წარმოდგენებისა და რწმენისა, ბევრად უფრო ძლიერი რაღაც გვაერთიანებს, ვიდრე რაც გვყავს. მე ვარ თათუშა აგრველაძე, სტუდენტი და სამოქალაქო აქტივისტი. ცხოვრობ ქალაქ მადრიდში, ესპანეთში. სწავლობ საერთაშორისო ურთიერთობებს და პოლიტიკას IE უნივერსიტეტში. ჩამოვდივარ ხოლმე არდადეგებზე, უმეტესად ზამთარში და ზაფხულში. მხოლოდ ამ დროს ვატარებ საქართველოში. როცა ჩამოვდივარ, ყოველთვის უმეტესად მიწევს აქტგომა, იმიტომ რომ უამრავი პრობლემა არის ჩვენ ქვეყანაში, რომელსაც ყოველთვის სჭირდება რეაგირება და გაპროტესტება. გიძინებ, ყოველთვის ვფიქრობ, რა დამხდება მეორე დილას, ზუსტად მაგ ფიქრით დავიძინე გუშინაც და გავიღვიძე ისეთ რეალობაში, რომელსაც მართლა ვერ წარმოვიდგენდი. გუშინგვამდე იყო ჩვენი ქვეყნის 20% ოკუპირებული და ფიქრობდი, რომ ტერიტორიული მთლიანობა იყო ყველაზე დიდი აღსადგენი პრობლემა ჩვენი. გუშინ დავწმუნდი, რომ ჩვენი მენტალურ პოლიტიკურ ოკუპაციას ცდილობენ 100%-ით და ეს არის დღეს პრიორიტეტი. ყველას ერთად შეგვიძლია უდიდესი ცვლილებების განხორციელება ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ახალგაზრდების ძალა გონია რომ ყველაზე ძლიერია და მათი ხმა დღეს ისმის და გაისმა, გუშინ გაისმა ძალიან ხმამაღლა. აქ რომ
გამოდიხარ, კარგავ ყველანაირ სტატუსს. რა ხარ, როგორ ცხოვრობ ყოველდღიურად, ამას არ აკავშირებ, იმიტომ რომ აქ მოდიხარ ინდივიდი, რომელიც აპროტესტებს, ქართველი ადამიანი, რომელიც აპროტესტებს ოკუპაციას და აპროტესტებს რუსეთის გავლენას სახელმწიფოზე. ყოველდღიურად ვაცნობიერებ, რომ ახალგაზრდები ამ ქვეყანაში ძალიან ძლიერები არიან და ახალგაზრდებს ძალიან ბევრი რამის შეცვლა შეუძლიათ, იმიტომ რომ თავარი რაც გვაერთიანებს არის ერთი მიზანი და როდესაც ერთი მიზანი აერთიანებს ადამიანებს, ბევრად ცოტა პრობლემა არსებობს, რამაც შეიძლება რომ დაგყოს და ჩვენზე იბატონოს. გადაცემის სპონსორია ნოვა, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა, 12 წელი თქვენს გვერდით. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. This way, kids. Keep in line. Be careful. Don't touch the exhibits. Pirosmani's paintings were influenced. Pirosmanis ნახატებში მკაფიოდ იგრძნობა მისი თანამედროვე სოციალური მდგომარეობის გავლენა. There are many works about მაღაზიის მეპატრონეებს, მუშებს პიროსმანს უყვარდა ბუნება და სოციალური. That's why he rarely employed city landscapes. Usually, Pirosmani painted. უახლესი ტექნოლოგია სილქნეტისგან, ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ გაიგო მეტი ყველგან სადაცხა. Unlike other artists, Nico didn't aim at a pure imitation of the nature. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმეტი. ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. თუ მას არ შეუძლია აქვთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავის შეგრძნება. დისკრეტი.
კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. დღეს მე მაიას წვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცხვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არა და არ მთავრდება. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. თუ თქვენ გლოგინდეთ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმე რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ იზგინდეთ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსწადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდეთ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის ფრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5ჯერ 10000, 25000, 50000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. რუსეთი ოკუპანტია და უკვე რამდენიმე საუკუნეა ახორციელებს ჩემი ქვეყნის ოკუპაციას. ახალგაზრდები და მათი ახალი ხედვა. საპროტესტო მუხტი თაობაში, რომელსაც სურს ცვლილებები. რას ფიქრობენ, რას გეგმავენ, რატომ დადიან აქციებზე და როგორ აფასებენ ახალგაზრდები პროტესტს, რომელმაც კიდევ ერთხელ მოიცვა ქვეყანა. ის რომ პუტინმა აკრძალა პირდაპირ ფრენებით, ეს არის ის საფასური, რასაც ჩვენ თავისუფლებისთვის ვიხდით. რატომ გაუქმდა მწერალთა სახლი და წიგნის ეროვნული ცენტრი? კაბინეტებში ჩინოვნიკების მიერ გადაწყდა. რასთან ერთიანდება და როგორ გააგრძელებს ფუნქციონირებას ორი ყველაზე წარმატებული ორგანიზაცია? ფაქტობრივად მიზნები და ამოცანები არის აღრეული. პირდაპირი ჩართვა პრეს-კონფერენციამდე. გააწანით სილა პუტინს. ქართველების მიერ შექმნილი აპლიკაცია, რომელმაც მსოფლიო მოიცვა. რის თქმა სურთ ონლაინ პროექტის ავტორებს და რამდენი მილიონი ვირტუალური ალიყური მიიღო ამ დროისათვის აპლიკაციის გმირმა. უმძიმესი ერთი კვირა საქართველოში. 20 ივნისი. საქართველოს უახლეს ისტორიაში ახალი თარიღი. ისევ ქუჩა,
ისევ ტყუიები, ისევ ცრემლსადენი გაზი, ხელკეტები და სპეცრაზი. 20 ივნისი. რუსი დეპუტატი საქართველოს პარლამენტის სავარძელში. ადამიანები, რომლებიც ცალი თვალით დატოვეს. ჟურნალისტი ინტერვიუზე შინაგან საქმეთა მინისტრთან იმ ტყვიით მივიდა, რომელიც აქციაზე ესროლეს. რატომ გვესროლეთ? აი ეს ტყვიები, რომელიც ადამიანების სიკვდილს იწვევს. არც ერთი რეზილის ტყვია, რომელიც აკრძალულია, ან არის ლეტალური. ამ ღონისძიების დროს გამოყენებული არ ყოფილა და ვერ იქნებოდა. თქვენ როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა, იცით თუ არ იცით, რომ პირდაპირ არის ჩვენება, რომ ადამიანების წინააღმდეგ ეს ტყვია არ გამოიყენოთ. უწყვეტი პროტესტი დედაქალაქის ცენტრში. ახალგაზრდები აქციაზე როგორც სამსახურში. 8 დღის შედეგი პარლამენტის თავმჯდომარე შეცვლილია, პროპორციული არჩევნების დაპირება მიღწეულია. შინაგან საქმეთა მინისტრი ჯერ კიდევ თანამდებობაზეა. შესაშური კოლექტივიზმი საქართველოს პარლამენტში კოლეგის წინააღმდეგ და კიდევ ერთი ისტორიული კადრი საკანონმდებლო ორგანოს ისტორიაში. სვლელობა ჯერ პარტიის ოფისისკენ, მერე კანცელარიისკენ, შემდეგ ივანიშვილის ბიზნეს ცენტრისკენ. ოცნების შავი კვირეული. დღეს პირველებში 4 წამყვანი: დიანა ტრაპაიძე, ნინო ჟიჟილაშვილი, თამარ ჩიხლაძე და ვახო სანაია. საღამოს 8-ზე. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. საიუბილეო მიღება გვაქვს საქმე ენდილის ეთერში, უბილარი კი მოდუსის ჰიპერმარკეტების ქსელია. გარდა იმისა, რომ განვლილი 20 წლის შედეგები უნდა შევაჯამოთ სტუდიაში, ეს ის შემთხვევა, როცა იუბილარი საჩუქრებს თავად არიგებს და სავაჭრო ქსელი მომხმარებლებისათვის აქციებსა და სიურპრიზებს აანონსებს. 6 ფილიალი, განახლებული შოურუმები და რემონტის განახლების პროცესში აუცილებლად მოსანახულებელი მისამართი აგლაძის ქუჩაზე ჰიპერმარკეტების ქსელის იუბილეს ხსნით საქმე ენდილის ეთერში. მოკლედ, ანა ბედინაძე, მოდუსის მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოგვიყვება საქმე ენდილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად 20 წელი. კომპანიისათვის არ არის ცოტა ქართულ რეალობაში, მით უმეტეს, როგორი არის ეს 20 წლიანი ისტორია და როგორი არის საიუბილეო თარიღი. დილომშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად 20 წლის ვართ და ეს არ არის როგორც აღნიშნე მცირე თარიღი, საიუბილეო. მოდუსის ისტორია ცოტა შორიდან რო დავიწყოთ, ეს არის 90-იანების პერიოდში დაწყებული იდეა, რომელიც დღემდე პროგრესულად ვითარდება და დღეს უკვე ბაზარზე 6 ფილიალს აერთიანებს. ეს 6 ფილიალის მასშტაბები არის იმდენად დიდი და თითოეული როგორც უკვე აღნიშნეთ, განახლების პროცესში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფილიალი თბილისში აგლაძის 51-ში, რომ ჰიპერმარკეტი სწორედაც რომ ბოლომდე გამოხატავს მთლიან ჩვენ სათქმელს, რაც გულისხმობს, რომ ერთ სივრცეში სარემონტო, სამშენებლო დაწყებული, ასე ვთქვათ, ფუნდამენტიდან დასრულებული საბოლოოდ სახლის რემონტამდე ყველაფერი ერთ სივრცეში შეუძლია შეიძინოს მომხმარებელმა. ესეთი პათოსია, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ თავდაპირველი იდეა იყო ალბათ ისეთი მყარი და საფუძვლიანი, რომელმაც დღეს უკვე მოგვცა ესეთი წარმატებული კომპანია. რაც შეეხება საიუბილეო თარიღს, მოდუსის მომხმარებელი, ასე ვთქვათ, რეჟიმშია ყოველთვის მოლოდინის, რომ ნეტავ ეხლა რა იქნება ამ თვეში ახალი. ამ თვეში ბევრი რამე გვაქვს ახალი, სხვადასხვა კამპანია და აქცია გვაქვს ჩაშვებული, მაგრამ მნიშვნელოვანი რაც მინდა ვუთხრა თქვენ მაყურებელს, ეს არის 29 და 30 ივნის ჩვენი სააქციო ფასდაკლების აქცია. ეს არის ჩვენი საიუბილეო ფასდაკლება და შესაბამისად
ჩვენი ასაკიდან გამომდინარე ზუსტად ამდენივე რაოდენობის ფასტეკლებას 20%-ამდე ფასტეკლება იქნება სრულ ასორტიმენტზე, სხვადასხვა კატეგორიაზე და ჩვენს Excel-ში, ესე ვთქვათ, დაწყებული ავეჯის მცირე დეკორატიული ნივთებიდან დასრულებული, ესე ვთქვათ, სრულ რემონტამდე შეუძლია მომხმარებელს შეიძინოს. გარდა ამისა, საიუბილეოდ ამ 2 დღის განმავლობაში მთელი ქსელის მასშტაბით ყოველი მეესე მომხმარებელი მიიღებს 100 ლარიან და 300 ლარიან სასაჩუქრე ვაუჩერებს, რომლის განახდებაც შეეძლებათ ასევე ჩვენი ქსელის ყველა ფილიალში. გარდა ამისა, კულმინაციური იქნება, ესე ვთქვათ, 30 ივნისს ჩვენ სოციალურ ქსელში ჩაშვებული ერთ-ერთი კონკურსის ფინალი, რაც საკმაოდ ისეთი იყო მარტივი პირობებით და წამახალისებელი მომხმარებლისთვის და მთავარი პრიზი არის 2 კაციანი 2 დღიანი საგზური ბათუმში გონიოში და 30-ში გამოვავლენთ ჩვენ გამშაბათქვეს დიდი ამბები გეოდება წინ და მომხმარებლებს განსაკუთრებით. თქვენ ახსენეთ, რომ აერთიანებს ის ყველაფერს, ანუ ადამიანი, რომელიც წყვეტს, რომ ააშენოს სახლი, განაახლოს აგარაკი, ერთ ფილიალში მისვლის შემთხვევაში შეუძლია, რომ ფაქტობრივად ყველანაირი სამშენებლო მასალა იქნება, სარემონტო მასალა შეიძინოს. აი ეს კონცეფცია, როგორ მიხვდეთ ამ კონცეფციამდე, თუ თავიდანვე ჩანაფიქრეს იყო, რომ ყველაფერი უნდა ყოფილიყო ერთ სივრცეში და რა განასხვავებს იმ ფილიალებს, რომლებსაც ხვდებით 6 სხვადასხვა ფილიალის არის ერთი იგივე კონცეფციით, მაგრამ მასშტაბები ალბათ მაინც განსხვავებულია შედარებით. კი ბატონო. გეტყვით, კონცეფცია წლების განმავლობაში უფრო მოთხოვნიდან გამომდინარე დაიხვეწა, მოკლედ უფრო ადრე რო დავიწყოთ, იდეა იყო სამშენებლო და სარემონტო მასალები. თავდაპირველი შექმნის ადგილი ბათუმისთვის არის მოდუსისთვის არის ქალაქი ბათუმი, იქ დაიწყო იდეის განხორციელება და 4 ფილიალი გვაქვს იქ და 2 თბილისში. მასშტაბურობის თვალსაზრისით ბათუმის პუშკინის 18-ში მდებარე ფილიალი არის ყველაზე უფრო დიდი მასშტაბის ფართობით, თუმცა ეხლა დაუბრუნდეთ კონცეფციის ნაწილს. ვიწყებთ სამშენებლო და სარემონტო მასალებით და წლებთან ერთად იდეა საჭიროებიდან გამომდინარე იხვეწება და ემატება უკვე მხოლოდ არ არის საკმარისი რომ რაღაცა სამშენებლო ან სარემონტო მასალა. გადავედით მოწყობაზე, კი, აბსოლუტურად და მეცაც გეტყვით, ჩვენთან შეუძლია მომხმარებელს შეიძინოს ჭურჭელი. თეთრეული, შესაბამისად სახლის სრული ასორტიმენტი, განსხვავება ფილიალებს შორის მასშტაბურობით მცირედი სხვაობა, სრული ასორტიმენტი წარმოდგენილია ყველგან აბსოლუტურად და ეხა აგლაძის 51-ში, რომელიც მიმდინარე ზაფხულს უკვე განახლებული შეურუმით დახვდება მომხმარებელს, ფაქტობრივად დაიტევს ყველა ჩვენ პროდუქციას, რაც არის განთავსებული ყველა სხვა ფილიალებში. ეს ძალიან დიდი კომფორტია, როდესაც ერთ ადგილზე შეგიძლია მით უმეტეს თუ რემონტს აკეთებ, რომ ყველაფერი ერთიან შეიძინო, მაინც ის ადამიანები, ვინც სარემონტო პროცესში ერთვებიან ხოლმე, იწყებენ მოძიებას, იმიტომ რომ ძალიან რთულია იყო ჩამოყალიბებული, როგორი გინდა გამოვიდეს ესა თუ ის ოთახი თუ მთლიანად სახლი. როგორი არის არჩევანი თვითონ კომპანიების ხარისხის მიხედვით, საფასო სეგმენტების მიხედვით, იმიტომ რომ ყველა განსხვავებულ, თქვათ, პროდუქცია რჩევს. ეს იქნება ხარისხი, ფერი, ფასი, თქვათ, მომწოდებელი და ასე შემდეგ. ყველას განსხვავებული კრიტერიუმი აქვს საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად და ზოგჯერ თვითონ შეიძლება არც ეთახო ბოლოში რის მიხედვით იღებენ გადაწყვეტილებას. თქვენ შემთხვევაში ამ პალიტრაში რა არის უფრო მოთხოვნადი და როგორი ტიპის მომხმარებელზეა გათვლილი პროდუქტი? კი ბატონო, ძალიან საინტერესო კითხვა, ზუსტად მინდოდა ამის აღნიშვნა, რომ ეს ფასთა პოლიტიკა და ესე ვთქვათ ხარისხის კონტროლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ბაზარზე დიდი კონკურენცია, მოდით ესე პირდაპირ ვთქვათ, ჩვენ სფეროში, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში საკითხი დგას შემდეგნაირად. ეს 20 წლიანი გამოცდილება, ესე ვთქვათ, საერთაშორისო ბაზარზე ურთიერთობის და იმისი, რომ ჩვენ ყავს მუდმივი პარტნიორები, ესე ვთქვათ, და პირდაპირ შემომტანები ვართ პროდუქციის, ფასთა პოლიტიკა არის იდანად დარეგულირებული, რომ უკვე გათვითცნობიერებულმა მომხმარებელმა ეს ძალიან კარგად იცის. იმენ ვინც არ იცის და ვთქვათ, იმ ახალ სეგმენტს, ვინც დღეს იყიდა სახლი ან დაიწყო რემონტი, მათ შორის მეც ერთ-ერთი ესეთი ადამიანი ვიყავი, რემონტის პროცესი ძალიან გართულებული და გაჭიანურებული. როგორ გახდება ხოლმე? კი, აბსოლუტურად და ნეგატიურ ასოციაციებს რო იწვევს და ჩვენ შემთხვევაში ფასის თემა არის ამ კუთხით დარეგულირებული, გარდა ამისა ჩვენ გვაქვს შიდა წარმოება. საკმაოდ მძლავრი და განვითარებადი, ამიტომ პლუს წარმოება, პლუს 20 წლიანი ურთიერთობა. რა წარმოება რას მოიცავს? რა სამშენებლო მასალებს მოიცავს ჩვენი წარმოება. ეს არის ძირითადი ის პროდუქტი, რაც ასე ვთქვათ, სწორედაც რომ აი ამ კონკურენციის პირობებში ადამიანი ვერ არკვევს, სად არის უფრო იაფი, იგივე კერამიკული ფილა იქნება თუ ასე შემდეგ. სამშენებლო მასალები
მასალებებზე მაქვს ლაპარაკი. და ამიტომ ჩვენი შიდა წარმოების გათვალისწინებით ამ კუთხითაც ფასების დარეგულირება ხდება. ასევე ჩვენ გვაქვს საერთაშორისო ბრენდების ექსკლუზივები, იგივე შემიძლია ვთქვა საღებავი ბეტეკი, საკმაოდ ცნობილი საერთაშორისო ბრენდი, ეს არის საღებავების ხაზი, არის ჩვენი ექსკლუზივი. მას მომხმარებელი ხვდება ბაზარზე სხვაგანაც, თუმცა ეს არის მოდუსის ქსელის უპირატესობა, ესე ვთქვათ და გარდა ამისა კიდევ გვაქვს სხვა ბრენდები, იგივე სველი წერტილების მიმართულებით, იგივე კარები და ასე შემდეგ. წარმოების მინდა დავუბრუნდეთ, სად არის ეს წარმოება, რა მასშტაბის წარმოებაზეა საუბარი და რამდენი წელია, რაც უკვე მაღაზიათექსებმა წარმოების ნაწილიც რეალურად შეითავსა, საიმისოდ რომ თუნდაც პროდუქციის გამრავალფეროვნება ყოფილიყო, მაგრამ ცალსახად ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადგილობრივი წარმოების პროდუქტი არსებობს და თან როცა იმავე კომპანიის მხრიდან არის მოწოდებული ფასის მიმართ ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ხოლმე. რა მასშტაბის წარმოებაზეა საუბარი? ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს არის საწარმო არის განთავსებული ბათუმში და ბოლო რამდენიმე წელია აქტიურად ჩვენ ქსელში იყიდება ჩვენი წარმოების სამშენებლო მასალები, წებეთემეტი სახურავები და ასე შემდეგ. და ესეც ვთქვათ საჭიროება იმისი, რომ ჩვენი შიდა პროდუქტი წარმოებულიყო ასევე ქართულს, მოკეთ მოდუსის ქსელი, ესე ვთქვათ, კიდე რამდენიმე შვილობილ კომპანიას აერთიანებს იგივე სფეროში, ეს არის წარმოება და ასევე მშენებლობა და მოკლედ ჩვენივე პროდუქტი წარმოებული და შემოტანილი გატესტილია ჩვენსავე შვილობილ კომპანიაზე თამამად. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი კიდე უპირატესობა იმისი, რომ ჩვენ სამშენებლო კომპანიას აქვს ძალიან ისეთი დასრულებული, წარმატებული პროექტები და იგივე მოდუსის მასალებით, რაც აი ესე ვთქვათ, მთელი ჯაჭვური რეაქცია, აი წარმოება, შემდგომ გაყიდვების ქსელი და პლუს მშენებლობა. გარდა ამისა, კიდე მომხმარებელს კიდე ერთი პლუსი, რაც მნიშვნელოვანი და მინდა დავამატო, ესეთი რიგითი ჩვენერი ადამიანებისთვის, ვინც ვთქვათ, სახლის რემონტის პროცესშია, პირობითად გადავწყვიტეთ შპალერის ფერი, შევღებეთ ყველაფერს მოვრჩით და მაგრამ აი ავეჯის გადაწყვეტილება არის რთული პროცესი, იგივე ფერიდან გამომდინარე ხარისხით და ასე შემდეგ. ჩვენ შოურუმში ბათუმში, პუშკინის 18-ში მომხმარებელს ხვდება მზა შოურუმები, უკვე გამზადებული თავისი საძინებლით. შეიძლება არჩევანი მარტივად. აბსოლუტურად და შეგიძლია შეეხო, ნახო როგორი ხარისხია და ნუ ამის შემდგომ გადაწყვეტო და იგივე შეგიძლია შეუკვეთო ახალი. იგივე პრინციპი გვაქვს, რაც ბაზარზე ფაქტობრივად არ მახსენდება სამშენებლო კომპანია, ვისაც შეიძლება იგივე კონდეს. ახალ აშენებულ აი შავ კარკასში შეხვიდე და რომელ ერთ-ერთ სართულზე განთავსებულია რამდენიმე ოთახი, მოდელი და ანუ ეს მოდელი არ არის ვირტუალური, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, რომ აი ეხები როგორი ხარისხის დეკორაცია შეიძლება შეიძინო და იყიდო. ამიტომ ყველაფერს ვცდილობთ, რომ იყოს ხალხშესახები, მარტივად აღქმედი და მომხმარებლისთვის კომფორტული. დაიწყო და დაასრულო რემონტი მოდუსთან ერთად, ან უბრალოდ შეიძინო ბინა და მისი მოწყობა დაასრულო მოდუსთან. წარმატებას გისურვებთ, ეს წელი არ არის ნამდვილად ცოტა დრო და არცნობილია, რომ კიდევ ძალიან ბევრი წარმატება იქნება ამ კომპანიის პორტფელში. გილოცავთ კიდევ ერთხელ იუბილეას ანა ბედინაძეს მოდუსის მარკეტინგის და PR-ის დეპარტამენტის უფროს მასწავლებლობით საქმიანი დილის ეთერში და შეგახსენებთ, რომ ამ უქმეებზე ძალიან საინტერესო შეთავაზებები აქვთ მათ საიუბილეო დღესთან დაკავშირებით. ახლა კი უფრო მეტად ტანსაცმელზე ორიენტირებული ადამიანებისთვის გვაქვს ძალიან საინტერესო ამბავი. კომპანია Amazon-ი მოდის ინდუსტრიაში უკვე მეორედ ცდის საკუთარ ძალებს და უახლოეს მომავალში ახალ სერვისს ჩაუშვებს, რომელიც მთლიანად შეცვლის შოპინგის პროცესს და შესაძლოა ჩაანაცვლოს კიდეც ის. რაც მთავარია დაგეხმარებათ, დაზოგოთ დრო, ფული და მიიღოთ სასურველი შედეგი. ახალ სერვისს, რომელსაც რეალურად Style Snap-ი დაერქვა, მომხმარებლის ტანსაცმლის შეზამი შეარქვეს. როდის ამოქმედება და როგორ იმუშავებს Amazon-ის შეზამი, რამდენად გაამართლებს და როგორია მოლოდინები. მარიამ ადამიანის მომზადებული სიუჟეტი უნდა ვნახოთ. Amazon-ი ტანსაცმლის შეზამზე მუშაობს, რაც საბოლოოდ შეცვლის შოპინგს და მოდის ინდუსტრიას სამყაროში. Style Snap ასე დაერქვა კომპანიის ახალ გამოგონებას ქნებავთ ფუნქციას. სტარტაპს, რომელიც ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული სისტემაა და სრულად მორგებულია მომხმარებლებზე. Amazon-ი როგორც ამერიკული მედია წერს ონლაინ ვაჭრობის ლიდერია, მაგრამ მისთვისაც კი არსებობს მიმართულებები, სადაც გაძლიერება სჭირდება. აქამდე მის სუსტ წერტილად მოდა ითვლებოდა. სწორედ ამიტომ კომპანიამ ხელოვნური ინტელექტის ბაზაზე Style Snap-ი შექმნა, რომლის დახმარებითაც მომხმარებლები მარტივად მოძებნიან და შეარჩევენ სამოსს Amazon-იდან. სქემა კი ასე მუშაობს.
StyleSnap Amazon-ის მობილურ აპლიკაციაშია ჩაშენებული. მომხმარებელს შეუძლია გადაიღოს ფოტო ან ძველი სურათი ადვირთოს. პროგრამა სპეციალური ალგორითმით მუშაობს და ვებგვერდზე განთავსებულ ასეთივე სამოს მოძებნის. ეს ყველაფერი კი ზოგავს დროს, რაც შოპინგისთვის უნდა დაგჭირდეთ. ხშირ შემთხვევაში ზოგავს ფულსაც, რადგან ხშირად გაცილებით ნაკლებ ფასად შეგიძლიათ შეიძინოთ იგივე პროდუქცია და იღებთ სასურველ შედეგს. მსგავსი სერვისები სხვა გლობალურ ბრენდებსაც აქვთ, მაგალითად ბრიტანული კოსმეტიკისა და სამოსის კომპანიას, ASOS და ასევე eBay-ს. უახლოეს მომავალში მათ რიგებს Amazon-ით შეემატება. წინასწარ რთული სათქმელია, რამდენად ეფექტიანად იმუშავებს სიახლე, თუმცა დაანონსებისთანავე მას ბევრი გულშემატკივარი გამოუჩნდა. თავად კომპანია კი ამ ნაბიჯით მიზნად მომხმარებლებთან ურთიერთობის გამარტივებას ისახავს, თუმცა ეს არ არის კომპანიის პირველი ნაბიჯი და გადაწყვეტილება შევიდეს ტანსაცმლის ინდუსტრიაში. მცდელობა 2007 წელსაც ჰქონდა, როდესაც ჩაუშვა კამერა ეკოლუკი და მომხმარებლებს რჩევებს აძლევდა ტანსაცმელთან დაკავშირებით. სიახლემ არ გაამართლა. არც ეფექტიანი იყო და რჩევებსაც ერთი და იგივეს ამბობდა, ამიტომაც უშედეგოდ დასრულდა. მართალია Amazon-მა მოდის ინდუსტრიაში ვერ დაიმკვიდრა თავი, მაგრამ კარგად გამოსდის ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული სიახლეები, მათ შორის წარმატებული აღმოჩნდა ხმოვანი სისტემა Alexa. გარდა ამისა, Amazon-მა Prime Air Delivery დრონის ბოლო ვერსიაც წარმოადგინა. ეს არის ჰიბრიდული დრონი, რომელსაც ჰორიზონტალურთან ერთად ვერტიკალურად მოძრაობაც შეუძლია. კომპანიის განცხადებით კი დრონით მიტანის სერვისის ამოქმედება უახლოეს თვეებშია დაგეგმილი, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ზუსტად როდიდან ან სად ამოქმედდება პირველად ეს სერვისი. აღსანიშნავია ისიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საავიაციო ფედერაციამ კომპანიას დრონების გამოყენებაზე ნებართვა უკვე მისცა. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. გალფში იტალიური ზაფხული დაიწყო. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 25 ლარის საწვავის შენაძენზე მიიღეთ გათამაშების ერთი ელექტრონული ბილეთი. 3 თვის განმავლობაში მოიგეთ 3 Fiat 500, 9 Vespa-ს მოპედი და 3 საგზური იტალიაში. გამარჯვებულები კი ყოველი თვის ბოლოს პირდაპირ ეთერში გამოვლინდებიან. შენი გზაც რომში მიდის. სიახლე ლუდის სამყაროში, ინოვაციების და ტრადიციების მიქსი, ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი, უნიკალური გემო. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. თუ მას არ შეუძლია აქვთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოგნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავის შეგრძნება. დისკრეტი. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობების გამპლიუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს.
Always Platinum-ის ახალი თაობის საფრენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. ბლენდამედი წარმოგიდგენთ. მსმენია რომ ჩემი საყვარელი საკვები კბილებს აღვითლებს. როგორ გავითეთ რო ტკბილები ემალის დაზიანების გარეშე? კარგი ამბავი ის არის, რომ აქ ბლენდამედის ინსტიტუტში ჩვენ ეს შევქმნით. გააძლიერეს შენი კბილები ყოველდღიურად. აშორებს 100%-მდე ლაქებს და ყოველდღიურად აძლიერებს თქვენს კბილებს. ახლა მე ჯანმრთელი და შესანიშნავი ღიმილი მაქვს. დღეს მე მაიას წვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არა და არ მთავრდება. აქცია ნოვაში მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9.90-დან, ლამინირებული იატაკი 12.90-დან, კერამიკული ფილა 9.90-დან, სამზარეულო სონკანი 18 ლარიდან, პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. რას ფიქრობთ ახალი მეთოდის გამოყენებაზე, რომელიც დაგიზოგავთ დროს? ნუ დახარჯავთ დროს მტკივნეულ და უსიამოვნო ვაქსინგზე. ვენუს ბრიზი მომრგვალებული თავითა და გელის ინტეგრირებული ზოლებით მარტივად სრიალებს სილგვალეებზე. გუვიკანი უმტკივნეულოდ ძლიერი ქიმიკატების გარეშე. ჯილეთ ვენუსი. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჭება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწოვთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა urna. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური, სრულყოფილი სხეულის ფორმულა, ლიტვური საცხობი. ველოსიპედი შეიძინე, ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI ჰოლდინგის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი, ევროპული ხარისხის გარანტი. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. რუსეთის მხრიდან სახარო მიმოსვლის შეჩერების და ქართულ ღვინოზე კონტროლის გამკაცრებას საერთაშორისო სავაჭრო პალატის ეროვნული კომიტეტი საქართველოში გამოეხმაურა და დაგმომ, ამასთან დაკავშირებით კომიტეტის განცხადებაშია აღნიშნული. როსოხელნაძორი ქართული მცენარეული პროდუქტის იმპორტის აკრძალვას არ აპირებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კი 2017 წელს გააქტიურებული დედოლარიზაციის ტენდენცია 2018 წლის პირველ ნახევარშიც გაგრძელდა. ლარში იპოთეკური სისხლის აღება გამარტივდება, როგორც BMG-სთან საბანკო ასოციაციაში განმარტავენ, ლარით იპოთეკური სისხლის გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში კომერციული ბანკები სისხლის გადახდის უნარიანობას შიდა მოდულებით შეაფასებენ.
ეროვნულმა ბანკმა სესხის გამცემ სუბიექტებს რეგულაცია, რომელიც სესხებლის მიერ სესხის უზრუნველყოფაში ჩადებული ქონების ბანკში გადაგირავებას კრძალავდა, გადაუვადა. რეგულაცია ამ წლის 1 ივლისიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებით ის 1 ნოემბრამდე გადავარდა. ინფორმაცია BMG-ს ეროვნულ ბანკშიც დაუდასტურეს. რა გახდა მიზეზი ამ გადავადებისა, განმარტებები არ გაკეთებულა. ეგრეთ წოდებული გაფუჭებული სესხების სამომღები კომპანიების საქმიანობა არ არის ეთიკური და ძალიან დიდ წნეხს განიცდის ხალხი. ამასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გონეტაძემ პარლამენტში ანგარიშის წარდგენისას ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ დაწყებული არის ეთიკურ კოდექსზე მუშაობა, რომელიც მისივე თქმით წნეხში ამცირებს. საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკაზე დაფუძნებით შევისწავლეთ, რისი გაკეთება შეგვიძლია. ამასთან დაკავშირებით დაახლოებით 2 კვირის წინ დავდეთ წესები კოდექსი კოლექტორების საქციელზე თუ როგორ რა პრინციპები შეიძლება იყოს გამოყენებული. ჯერჯერობით ეს არის სამუშაო მექანიზმი, ვიღებთ შენიშვნებს ამასთან დაკავშირებით, ფიქრობთ ეს არის მიმართულება, რომელიც მოსაწესრიგებელია. იმ შემთხვევაშიც კი, თუ სესხიბა და გადაცილებულია, უნდა არსებობდეს ის ეთიკური პრინციპები, რომელთაც უნდა ხდებოდეს ამ სესხის ამოღება, ამბობს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი. ეროვნული ბანკის ერთ-ერთი პრიორიტეტი ლარიზაციის ზრდა არის. ლარიზაცია ქვეყანაში მაკროფინანსური რისკების შემცირების და საგარეო მოწყობილობების მიმართ მდგრადობის გაზრდის წინაპირობას წარმოადგენს. ამასთან დაკავშირებით საუბარი არის ეროვნული ბანკის ყოველწლიურ ანგარიში. ანგარიშის თანახმად ლარიზაცია ეროვნული ბანკის გრძელვადიანი პოლიტიკის ნაწილია და მისი წამახალისებელი რეფორმები ეტაპობრივად ხორციელდება. 2018 წლის ივნისში ლარით სახსრების მოზიდვის დამატებითი წახალისების მიზნით ლარით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური არეზერვო ნორმა 7-დან 5%-მდე შემცირდა. 2018 წლის 25 ივლისის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე კი მიღებულია გადაწყვეტილება უცხოური ვალუტით მოზიდული სახსრებისათვის სარეზერვო მოთხოვნის 25%-მდე გაზრდის შესახებ, ნაცვლად მანამდე არსებული 20%-ისა. 1-დან 2 წლამდე ვადიანობის მოზიდული სახსრებისათვის კი სარეზერვო ნორმა 10%-ია. 2 წელზე მეტი ნარჩენი ვადიანობის უცხოური ვალუტით ნასესხების სახსრები გათავისუფლებული არის ამ მოთხოვნებისაგან. ეროვნული ბანკი ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით აკეთებს ასევე განცხადებას. მათი ინფორმაციით საქართველოში მოქმედებს მცურავი გაცვლითი კურსის რეჟიმი, სავალუტო კურსზე კი გავლენას ახდენს სხვადასხვა შიდა და გარე ფაქტორები, მათ შორის მოლოდინები. შესაბამისად, ინფორმაცია რუსეთიდან ტურისტული ნაკადების მოსალოდნელი შემცირების შესახებ ბოლო დღეებში სავალუტო ბაზარზეც ისახება. ლარის ბოლოდროინდელ გაუფასურებას ფინანსთა მინისტრის მოადგილე გამოეხმაურა. გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ ლარის გაცვლითი კურსი დღეს არარეალურად მაღალია. ის არსებულ ვითარებას ქვეყანაში შექმნილ მოლოდინებს უკავშირებს ასევე. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა ის მოლოდინები შექმნა, რაც კურსის გაუფასურებას გამოიწვევდა. ეს იქნება ტურისტების ნაკლებობა და სხვა ფაქტორები, ამბობს ფინანსთა მინისტრის მოადგილე და აღნიშნავს, რომ რთულია ამ ეტაპზე პროგნოზი. ტურისტების შემცირების გამო ხდება ეს და რამდენი პროცენტით შეიძლება შემცირდეს შემოსავლები. ამასობაში კი ლარი რეკორდულ გაუფასურებას განაგრძობს. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად კურსი კიდევ 3 ერთეულით გაუფასურდა. რა გავლენა ექნება კურსის ცვლილებას პროდუქტებზე და საწვავის ფასებზე, დეტალები თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტში უნდა ვნახოთ. ეროვნული ვალუტა კიდევ გაუფასურდა. ოფიციალური გაცვლითი წყისიდან დაიწყოს გაცვლითი კურსები ნეგატიური და საშუალო ბიზნესი იგივე პროდუქტი შეღავათების ახდენს გავლენას მიმდინარე ეტაპზე და ჩვენ შესაბამისად ვფიქრობთ, რომ რაღაცა ეტაპი თუ ვითარება გარკვეულწილად გლობალურ ბაზრებზე არ შეიძლება რადიკალურად უარესობისკენ, ადგილობრივ ბაზარზე ნამდვილად ფასი არ შეიძლება. პირიქით, ჩვენ ველოდებოდით, რომ ფასები უნდა შემცირებისკენ წამოსულიყო გლობალურ ბაზრებზე არსებული ვითარებიდან გავლენა ადგილობრივ ბაზარზე, თუმცა ის მოცემულობა, რომელიც დღეს გვაქვს ლართან მიმართებაში, არის დოლარის გაცვლით მიმართებაში, როცა ვითარება არის არაპროგნოზირებადი და შესაბამისად ჩვენ არ ვიცით ხო ხანძრულ პერიოდში ეს დინამიკა როგორი იქნება, ამიტომ რა თქმა უნდა თავისთავად ყველა ბიზნესი და ეს ალბათ არ იქნება მხოლოდ საწვავის ბიზნესი გარკვეულ დაზღვევებს გააკეთება. ლარის ბოლოდროინდელ გაუფასურებას ქვეყანაში მიმდინარე პროცესებით ხსნიან მოქალაქეები. ჩვენი რესპონდენტები აცხადებენ, რომ ფასების შენარჩუნების მიზნით პროცესში შესაბამისი
უსამართლესი უწყებები დროულად უნდა ჩაერთოთ. რა თქმა უნდა ეს არეულობა ხელს უწყობს ყველაფერს იმას, რომ დოლარი მერყეობს. სტაბილურობა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ოპოზიციამაც უნდა აგოს პასუხი რაც ხდება და რა თქმა უნდა უპირველესად დავრობა. ინვესტორები არ შემოდიან, რა თქმა უნდა, არასტაბილურ ქვეყანაში ტურისტები არ შემოდიან. სასწრაფოდ უნდა მიმართოს კიდე ხელისუფლებამ, კიდე ეროვნულმა ბანკმა ერთობლივად შეიმუშაონ რაღაც გეგმა, თორე უკვე კატასტროფა არის. ცოდინები როგორ იქნება და რა არის მიზეზი? ალბათ უფრო გაუარესება. პოლიტიკური პროცესები ყოველთვის მოქმედებენ ვალუტის კურსზე, ჩვენთანაც და სხვაგანაც. მოლოდინები როგორ იქნება? ფასებზე რამდენად აისახა ეს? აისახება რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. წავასევით უკან აღარ წამოვა. ეროვნული ბანკის მონაცემებით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ლარი დოლართან მიმართებით 42 ერთეულით არის გაუფასურებული. TBC ბანკი 125 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების უბადო დამატებით პირველადი კაპიტალის ობლიგაციებს გამოუშვებს. ამ ობლიგაციებზე ინვესტორების მხრიდან თითქმის ორჯერ მეტი მოთხოვნა დაფიქსირდა. წლიური საპროცენტო განაკვეთი 10.75%-ით განისაზღვრა. ეს იქნება მსგავსი ტიპის ყველაზე დიდი ემისია კავკასიის რეგიონში, ყველაზე დაბალი წლიური საპროცენტო განაკვეთით. ობლიგაციები ირლანდიის საფონდო ბირჟაზე 3 ივლისს განთავსდება. გარდა ამისა, დაგეგმილი არის ობლიგაციების საქართველოს საფონდო ბირჟაზე განთავსებაც. ეს შედგება ორი ემისიისგან, ერთი ემისია დასრულდა გუშინ, ეს იყო 125 მილიონი და ეს არის კაპიტალის ინსტრუმენტი, ანუ ეს არ არის უბრალოდ ჩვეულებრივი ფანდინგი, არამედ არის კაპიტალის ინსტრუმენტი. აქ გვაქვს ფასთან საქმე 10.75-დან, რომელიც ამ რეგიონში ყველაზე დაბალი ფასი არის. ევროობლიგაციები, რომელიც დაიხურა 2 კვირის წინ, ეს არის 300 მილიონი, აქაც უპრეცედენტოდ საუკეთესო ფასი გვაქვს. TBC ბანკზე სურვილი ინვესტორებს ძალიან დიდი გააჩნიათ. ძირითადი მოთხოვნა იყო როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ალბათ რაც ხაზს გასაცმელია, ევროობლიგაციები განთავსდა როგორც ევროპის საფონდო ბირჟაზე, ამავე დროს განთავსდა საქართველოში თბილისის საფონდო ბირჟაზე და მომხმარების შესაძლებლობა აქვს ტრანზაქციები განახორციელოს როგორც ევროპაში, ამავე დროს საქართველოში. EBRD და ევროკავშირი ქართული წინდების მწარმოებლებს ხარისხის გაუმჯობესებას შეეხმარებიან. რეკონსტრუქციად განვითარების ეროვნული ბანკი წინდების ქართული მწარმოებელი ტიფლის ტექსტის წარმატებასთან დაკავშირებით აცხადებს. საფინანსო ინსტიტუტი წერს, რომ 3 წლის წინ გიორგი გაჩიჩილაძემ ქართული კომპანია ტიფლის ტექსტის ფარგლებში წინდების წარმოება გადაწყვიტა. მისი მთავარი мотиваცია კი დამზადებულია საქართველოში იყო. კომპანიაში 40 ადამიანია დასაქმებული, პროდუქციას დიდ სავაჭრო ცენტრებში და სუპერმარკეტებში ყიდიან, ექსპორტს ახორციელებენ მეზობელ აზერბაიჯანში, ასევე ევროპაში, მათ შორის საბერძნეთსა და ავსტრიაში. EBRD აღნიშნავს, რომ ტიფლის ტექსტის მომავალი ნათელი არის, კომპანიას უკვე აქვს მიღებული ოეკოტექსის ხარისხის სერტიფიკატი და კომპანია ასევე სხვა მცირე წინდების მწარმოებლებს აძლევს შესაძლებლობას, რომ გამოიყენონ ქარხნის შენობა. ახალციხეში სამშენებლო მასალების მწარმოებელი საწარმო გაიხსნა. საწარმოში $1 მილიონ მეტი ინვესტიცია განხორციელებული და 50-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შექმნეს. კომპანიის საწარმო ხაზი თბოიზოლირებული და ბეტონის ბლოკის, სანიაღვრე არხის, სამშენებლო ფილის და ბორდივრების წარმოებას გულისხმობს. პროდუქცია ადგილობრივ ბაზარზე სექტორმა სასტუმრო კოსტემასტული ემბარგო და ჩვენს შევკრიბეთ დღეს სწორედ ტურიზმის სფეროში მომუშავე ადამიანები. დღეს ჩვენი სტუმრები იქნებიან ანდრო ჯიშკარიანი, სასტუმრო Legends წყალტუბოს პარეზორცის დამფუძნებელი, პაატა კოკაია, ინგრუპის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ცოტნე ჯაფარიძე ტურისტული კომპანია Traffic Travel-ის მმართველი პარტნიორი. დიდი მადლობა ბატონებო იმისთვის, რომ გამონახეთ ამ მძიმე პერიოდში საკმაოდ დრო. მოკლედ, სახეზე გვაქვს რუსული ტურისტული ემბარგო. და არც ვიცით, როდემდე გაგრძელდება. გვაქვს თუ არა კონკრეტული ხედვები და გეგმები, როგორ უნდა გავუმკლავდეთ იმ ეკონომიკურ ზიანს, რაც რეალურად დიდად არის მოსალოდნელი რომ იქნება. გამომდინარე იქიდან, რომ მაგალითად 2019 წლის პირველ 5 თვეში რუსი ტურისტების რიცხვი არის ყველაზე მაღალი საქართველოში. ბატონო პატა, მაგალითად თქვენთან დავიწყოთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ ბოლო პერიოდში, როდესაც იყო შეხვედრები ამ საკითხზე თვითონ ტურისტული სექტორის წარმომადგენლებს შორის, აქტიურად იყავით ჩართული. რა მოიფიქრეთ? რა მოგჯერ დავიწყოთ თქვათ სიმართლეს გავუსწოროთ თვალი და რა იქნება და რას დაკარგავს საქართველოს. საქართველოს ჩემი აზრით დაკარგავს დაახლოებით
600,000 ტურისტს მაინც რუსეთიდან. დანარჩენები რაღაცა სხვადასხვა ხერხებით მაინც შემოვლი ნაწილი უკვე შემოსულია, წელი დაწყებულია. განუხრელად იზრდებოდა რუსი ტურისტების შემოსვლა, უკვე მანამდე სულ ინდივიდუალები შემოდიოდა და შარშან უკვე დაიწყო შეკვეთა უკვე ტურისტულმა კომპანიებმა და ეს რიცხვი ძალიან იზრდებოდა. კი, ერთ-ერთი ყველაზე მზარდი მიმართულებაა რუსეთიდან შემოსული ტურისტები და სწრაფად მზარდი, ნამდვილად გეთანხმებით. და ალბათ ღმერთმა გადაგვარჩინა ეს არ მოხდა 2 წლის მერე დამანგრეველი იქნებოდა და აბსოლუტური უმრავლესობა იქნებოდა რუსი ტურისტების. და გასახსნელი არის უფრო კარგად ჩინური ბაზარი, იმიტომ რომ შარშანდელი მონაცემებით ჩინელმა ტურისტებმა მსოფლიოში დახარჯეს 300 მილიარდი დოლარი. ეს ახლოს არ არის არც ერთი სხვა ქვეყანა. ქონდა ეგეთი ინიციატივა, რომ ნაწილობრივ ჩვენ თვითონ დავაფინანსებდით ჩარტერებს ჩინეთიდან, სასტუმროს მეპატრონები, ტურისტული კომპანიები და ნაწილობრივ სახელმწიფოც რომ დაგვდგომოდა ამ კუთხით. დედამიწოდნე, თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩაანაცვლებს რუს ტურისტებს ჩინელი ტურისტები? რამდენად აქვს ამის პოტენციალი, იმიტომ რომ ხშირად როდესაც საუბრობთ, რომ რატომ შემოდიან ამდენი რუსი ტურისტები, ამას აქვს თავისი ისტორია, ხო? უფრო მეტად ცნობადია ქართული ბაზარი და უფრო ადვილი ალბათ რუსი ტურისტების მოსაზიდად. ჩინელებთან რამდენად რთული იქნება მუშაობა და რამდენად გვაქვს პოტენციალი? ის პრობლემები რაც შეიძლება წავაწყდეთ არის ეს პირველ რიგში ენის ცოდნა. ჩინელებმა ინგლისური იშვიათად იციან ძალიან, რაც ქმნის ავტომატურად პრობლემას კვალიფიციური გიდის და მძღოლის მოძებნის კუთხით. ამას დავამატოთ ისიც, რომ კვების საკითხი სპეციფიურია. აზიიდან ჩამოსული ტურისტებისთვის ჩვენი საკვები საკმაოდ მძიმეა. არ შეიძლება ქვეყანა იყოს დამოკიდებული ერთ რომელიღაც ბაზარზე. ფიზიკურად არ არის იმის საშუალება, რომ როცა ქვეყანაში ცხოვრობს 3.8 მილიონი მოსახლეობა და ქვეყანაში შემოდის თითქმის 9 მილიონი ვიზიტორი, უკვე ვართ მას ტურიზმის საფრთხის წინაშე. მას ტურიზმი აბსოლუტურად თავისთავე გულისხმობს, რომ ხარისხი დადის მომსახურების ხარისხი დადის ქვემოთ, რესტორნებში სერვისთან იწევს ქვემოთ. ჩინეთის მიმართულებით უვიზო რეჟიმის ამოქმედებაზე იყო საუბარი და ამას არაერთგვაროვანი შეფასებები მოჰყვა თავის დროზე, რომ რამდენად ასწევს საქართველოს იმ მასას, რომელიც შესაძლოა რომ შემოვიდეს ჩინეთიდან. თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ? საინტერესოა მაგალითად ბალტია. დღეს და არის ნამდვილად დანაგროვებდნენ. ზავნილი ასეთია. 1.2 მილიარდი წამ კერძო სექტორის ემბარგოები, ესე თუ შეგვიძლია რომ დავარქვათ, ეს არის ტურისტული კომპანიები, ის კომპანიები, რომლებიც მათ შორის მუშაობენ თქო ივენთ მენეჯმენტზე და ასე შემდეგ და მე მოდის უკვე სასტუმროები და სასტუმროების ორი ჩაშლაც, ეს არის მცირე და საშუალო ბიზნეს სასტუმროები, გესტჰაუსები ეგრეთ წოდებული, ბინები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ Airbnb-ზე ქირავდება და უკვე ბრენდული სასტუმროები. ჩვენ ერთადერთი რაც შეგვიძლია ალბათ რომ შეხვედრებიდან კაცრავად გამოვიტანოთ და ღიად ვისაუბროთ ეს არის რომ განსაკუთრებული დარტყმა იყო აჭარის რეგიონისთვის და ჩვენთვის ყველაზე მეტად ასე ვთქვათ ყურადღება მისაქცევი არის ის რომ განსაკუთრებულად შეეხო მცირე და საშუალო ზომის მეწარმეებს ჩვენს ინდუსტრიაში და ჩვენ ვსაუბრობთ ჩეხებაში ასევე რომ დავაკონკრეტოთ ჩვენ ვსაუბრობთ დიდი რაოდენობის ჯავშნების გაუქმებაზე და ბუნებრივია მონაცემებით პირველ დღეებში იყო ესეთი რიცხვები დასახელებული რომ რთული იყო იმის დაჯერება ეს რეალობასთან რამე საფუძველი თუ ქონდა 78,000 ჯავშანი და 28,000 უკან გაბრუნებული ტურისტი ერთ დღეში რაც უბრალოდ რეალობასთან თავსებადი ვერ იქნება მაგრამ ჩვენი მიზანი რომ იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრ გამოსვლას ხედავდით ძალიან ბევრ ინტერვიუს ვისმენდით ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა ჭრილიდან გამომდინარე საუბრობდა რომ მაგალითად ეს საქართველოს შემოიყვანს უფრო მხარჯველ უნარიან რუს ტურისტს და ჩვენ ბუნებრივია ისინი ვინც ასევე კერძო სექტორიდან მოვდივართ გვიჩნდება ლეგიტიმური კითხვა როგორ იმიტომ რომ მხარჯველ უნარიანი ტურისტის არ აქვს მნიშვნელობას იქნება რუსი თუ ევროკავშირის მოქალაქე თუ სპარსეთის უცხოეთის ქვეყნიდან პირველი კრიტერიუმი ეს არის პირდაპირი საჰაერო რეისი მიმოსვლა ხო და ეს არის ერთ-ერთი კრიტერიუმი მხარჯველ უნარიანობის განსასაზღვრად ამავდროულად და ჩვენ ასევე ვიცით რომ ტარიფები რუსეთის სხვადასხვა ქალაქებსა და საქართველოს
საქართველოს სხვადასხვა აეროპორტებს შორის არ იყო განსაკუთრებული სიებით გამორჩეული. შესაბამისად, ეს თუ 8 ივლისიდან აღარ გვაქვს. მაშინ როგორ წარმოგვიდგენია მხარჯველუნარიანი ტურისტი, რომელიც შეჩვეულია ყველგან, სადაც მოგზაურობს პირდაპირ საჰაერო მიმოსვლას. ანუ ჩვენ ამის ილუზია როგორ შეიძლება დღეს რომ საზოგადოებას დავაჭეროთ, იმიტომ რომ ეს არ არის სწორი. რომ ჩვენ ასე ვისაუბროთ, ხო? ჩვენ ეხლა საუბრობთ რამდენი იყო ასეთი, ანუ თქვით რომ იყო დაფიქსირდა გაუქმებები ჯავშნებს. აი დაახლოებით წილი თუ მაინც ვიცით, თუნდაც მცირე და საშუალო სასტუმროების და საოჯახო სასტუმროების შემთხვევაში რა მოცულობის თქვათ ჯავშნები არის ამ დროისათვის დაახლოებით შეგვიძლია უკვე რა ვთქვათ, რაც ყველაზე უფრო ახლოს არის რეალობასთან, ეს არის დაახლოებით 70-დან 75%-მდე გაუქმების პროცესი. ივლისი-აგვისტოს თვეში? დაუყოვნებლივი გაუქმების მიმართულება, რაც გულისხმობს, რომ მაგალითისთვის სეგმენტი რა ვიყოთ Airbnb სეგმენტი, ბინების გაქირავების სეგმენტი, იქ უფრო მეტად შეინიშნა, რომ დღეს გაუქმდა მაგალითად მომდევნო ერთი თვის ჯავშნები. გაუქმდა ხვალჩამოსული ჯგუფის ჯავშანი, მომდევნო პერიოდები და შესაბამისად, ანუ ამასაც დავყოფდი, რომ ერთი არის რომ აჭარაში კონკრეტული სექტორი, კონკრეტული სეგმენტი, ისევე როგორც თბილისში და ჩვენ საუბრობთ, რომ ბევრი კერძო სექტორის წარმომადგენელი აღმოჩნდა, რომ იმაზე უფრო მეტად იყო ჩართული რუსულ ბაზარზე, ვიდრე შესაძლებელია, რომ ჩვენ ამის ასე ვთქვათ წარმოქმნა ქონდა, იმიტომ რომ გამოდის, რომ სტატისტიკას რო შევხედოთ, ჩვენ ერთის მხრივ ძალიან კარგია, რომ ქვეყანა დღეს თამამად ვიძახით, რომ ჩვენ არ ვართ არც ერთ ქვეყანაზე დამოკიდებული და ეს არ არის დომინანტი წილი კონკრეტული ქვეყანა და ამ შემთხვევაში რუსეთზე რო ვისაუბროთ, ხო, ჩვენ ვსაუბრობთ ახლა 25%-ზე. დანარჩენი 75% არის გადანაწილებული სხვა ბაზრებზე და ეს არის და ეს ყოველთვის იყო სტრატეგია და ჩვენ ვსაუბრობთ, რომ წლევანდელი წლის აქტიობების და თქვენ შესაძლოა აღნიშნეთ, რომ ამიტომაც ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ რუსეთში დაიხარჯებოდა 0 ლარი. იქიდან გამომდინარე, რომ კერძო სექტორი ისეთ ბაზრებს, სადაც უკვე ჩვენგან დამოუკიდებლად ან ვითარებს და ქვეყნის პოზიციონირება უკვე გაკეთებულია და რუსეთში ჩვენი ქვეყნის პოზიციონირება არის როგორც ევროპული ქვეყანა, რომელიც არის შვიდობის ქვეყანა და ჩვენ არასდროს და ჩვენ მესიჯის და ამაზე არის მთელი სამუშაო პროცესი აწყობილი, რომ ჩვენ განვაგრძოთ იმაზე საუბარი, რომ ჩვენი გზა მშვიდობის გზა არის. ჩვენ ვართ ევროპული ქვეყანა, ჩვენ ვაგრძელებთ იმ გზას, რომელიც დაწყებულია, უბრალოდ ის მიმართულებები, რაც გულისხმობს, რომ ბოლო 10 წელია რუსეთთან როცა გაქვს უბისო, თუმცა სამხრივად მიმოსვლა და გაქვს საშუალო დღეში 10 რეისი და კერძო სექტორი ამ მიმართულებით არის ძალიან აქტიური. რაღაც მომენტში ქვეყანა იღებს გადაწყვეტილებას, რომ ჩემი საბიუჯეტო სახსრები მიმართო ისეთ რეგიონში, სადაც უფრო მეტად ჭირდება იმ ბაზარსაც და კერძო სექტორსაც მიხმარება. შესაბამისად, გამოდივართ აქედან გამომდინარე. მეორე მიმართულება უშუალოდ რას გთხოვს კერძო სექტორი და რა დაგხვდა და სექტორის საკმაოდ დიდი ნაწილი ჩვენს ასე ვთქვათ გვერდში დგომას ითხოვს, როგორ შეიძლება იქნეს შენარჩუნებული რუსი ტურისტი და ბუნებრივია ხა ის სექტორი, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობდა, მათ შორის ახალსამიზნე ბაზრებზე, ან ვითარებდა ბიზნესს და ეს შემდეგ ის პროცესია, რომელიც დაწყებულია, მიმდინარეობს და ბუნებრივია გრძელდება. შესაბამისად, ეხა არის მთელი ბოლო ჩვენ საუბრობთ 3-4 დღეზე ფაქტობრივად, მთელი ეს პროცესი არის მორგებული იმაზე, რომ როგორ მივიღოთ სწორხაზოვანი გადაწყვეტილებები ერთად კერძო სექტორთან, იმიტომ ჩვენ იმდენ ვსაუბრობთ. რეკომენდაციებიც 10 პუნქტიანი ჩამონათვალი, სხვა კიდევ არაერთი რეკომენდაცია, რომელიც საჯაროდაც ითქვა და დაზნებული ვარ, რომ იმ შეხვედრებზე, რომელიც მედიისათვის ასე პირდაპირ არ იყო გახსნილი, ძალიან ბევრ თემას შეეხებოდათ. იყო უკრაინის ბაზრის კიდევ უფრო აქტიურად თქვათ მობილიზებაზე, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ უკრაინელებიც საქართველოს მიმართ საკმაოდ ლოიალურები არიან ტურისტულ ნაწილში, მეორე მხრივ, ანუ ემოციური დამოკიდებულება ამ ემბარგოს მიმართ, მათთან შეიძლება კარგი გათამაშება გამოდგეს ამ ზაფხულისათვის, რომ ამ ნაწილში გადაწყვეტონ საქართველოში მოგზაურობა იყო, ასევე საუბარი რომ ჩარტერები დაენიშნოს ამა თუ იმ ქვეყანასთან და ასე შემდეგ. აი ამ ნაწილში რეალურად დღეს რომელი მიმართულებები მიგაჩნიათ, რომ შეიძლება ამ გეგმის ნაწილი გახდეს, რომელსაც ასე სწორხაზოვან გეგმას მოიხსენიებთ ახლა? ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა ის გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მიღებული, იყოს რაციონალურად მიღებული და ცოტა უფრო ნაკლებად ემოციურად, იმიტომ რომ ბუნებრივია რომ ყველაფერს დიდი ემოციური ფონი აქვს და ყველა ადამიანი ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ნაკლები
ნაკლებად დაზარალდეს ბიზნესი, ისევე როგორც ზოგადად სექტორი. შესაბამისად, თქვენ ახსენეთ 10 პუნქტიანი ჩამონათვალი, რომელიც ალბათ იყო 12 ან 15 და ასე შემდეგ და ჩვენ ზუსტად აი ეს გვინდოდა რომ შეხვედრების დროს ამიტომაც უფრო მეტად იყო სამუშაო ვიდრე ოფიციალური მხარე და ჩვენ მე ვსაუბრობდით შეხვედრის შემდგომ, ვსაუბრობდით რომ რომელი პუნქტი იქნება რეალისტურად კერძო სექტორისთვის მხარდამჭერი, იმიტომ რომ ჩვენთვის ამავე წერტილი რა არის, ერთი რომ ისეთი რაღაც გავაკეთო, ისეთი მიმართულებით დავუდგოთ სექტორს გვერდით, რაც მიეხმარება მათ რომ ფინანსურად დასტაბილურდნენ და ბუნებრივია ქვეყანას შემოვა ტურისტი. ამიტომ მათ შორის თქვენ ახლა ჩარტერი და ჩარტერზეც იმათ ვისაც თან ავიაციაში გამოცდილება აქვს და თანამედროვეულად ტურიზმში უფრო მეტად ასე ვთქვათ ამ დისკუსიაში ბუნებრივია უფრო მეტად იყო ჩართული და გამომდინარე რომ ჩარტერს თავისი გამოწვევები აქვს და განსაკუთრებულად შეიძლება ჩვენ ესეც გავყოთ რამდენიმე ნაწილად და არის ბაზარი სადაც ბევრად უფრო ძლიერია ჩვენი პოზიცია ხომ როგორც მიმართულების და ცნობადობა ძლიერია და ყველა დამატებითი რეისი ნაკლებ დანახარჯს საჭიროებს და იქ უკვე მზა არის შესაძლებელია გაყიდვების ბავშვი. ისეთ ქვეყნებზე როდესაც საუბრობთ და მათ შორის იყო განხილვადი თუნდაც ჩინეთის ბაზარი, ინდოეთის ბაზარი, ჩვენ ბუნებრივია რომ გაგვიშთა ლოგიკური კითხვა რომ თქვენ კერძო სექტორთან ერთად როგორ ფიქრობთ, სახელმწიფომ თუ მიიღო გადაწყვეტილება რომ მაგალითად წავიდეს ჩარტერის მიმართულებით, თქვენ არის თუ არა მზად იქაურია ჩვენი ცნობადობა ხომ დაბალია. მივიღებთ იმისა რომ ჩვენ ასევე ღიად ვსაუბრობდით წლის დასაწყისშივე რომ ჩინეთი არის ჩვენი ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება. შესაბამისად, ანუ ჩარტერის მიზანი რა არის, რომ შექმნეს დამატებითი მგზავრთნაკადი. აქედან გამომდინარე, რამდენად დროში ჩვენ შეგვიძლია რომ ვიყოთ ეფექტურები, დაინიშნა ჩარტერი, ვიმყიდის რა პროდუქტების აი ამ დისკუსიის ახლა სრულად გამეორებას არ გთხოვთ, მაგრამ რა მიმართულებები არის, გასაგებია რომ ჯერ საბოლოოში დახმება არ არსებობს, რა მიმართულებები არის უფრო რეალისტური, რომ მიმდინარე ზაფხულის სეზონზე იყოს დანაკარგების შემცირებული თორე გრძელვადაში რომ ჩანაცვლება შესაძლებელია და ამის პოტენციალი გვაქვს და ძალიან დარწმუნებული კიდევ ბევრი სამუშაო იქნება დაგეგმილი და განხორციელებული. ეს სხვა თემაა, ჩვენ მოკლევადაზე ვსაუბრობთ. აი, რა მიგაჩნიათ უფრო რეალისტურად ამ ზარალის შესამცირებლად? თქვენ სწორედ ბრძანებთ ზარალის შემცირებას და შესაბამისად ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ახლა გასაკეთებელია გათვალისწინებით იმით რომ ჩვენ უკვე ვიცით და მეტნაკლებად იდენტიფიცირებული გვაქვს სექტორის ის წილი რომელიც უფრო მეტად ზარალდება ეს არის შექმნათ მეტი მგზავრთნაკადი და მეტი მგზავრთნაკადი შესაძლებელია იმ შემთხვევაში თუ ჩვენ და უკვე შეგვიძლია რომ ხაზით გავუსვათ რომ მობაზრებზე ვსაუბრობთ ის ბაზრები სადაც ჩვენი ქვეყნის ცნობადობა მაღალია და ამავდროულად ნაკლებად ტრადიციული ბაზარია სადაც მოკლე დროში წყვიტავს მოგზაური რომ გაფრინდეს X ქვეყანაში. ხა ევროკავშირის ნაწილში ბუნებრივია სხვა გამოწვევა დგას რომ ჩვენ ხედავთ სტატისტიკა რომელიც ამზარდია და ბოლო 6 თვის განმავლობაში უკვე ბოლო 3 თვეს უფრო გამოვყოფდი რომ 30%-ზე მაღალ მანიშნებელზე ავიდა ევროკავშირის ზრდის ტემპი, თუმცა ეს ადამიანები არიან მეტნაკლებად უფრო თადარიგს ადრე იწყებენ დაგეგმარებისას, ხო? შესაბამისად ეფექტიანობისთვის რომ ბუნებრივია ვუდგებით ესე, რომ რომელი ქვეყნები ჩამოვლენ უფრო სწრაფად საქართველოში და ჩვენ ბუნებრივია მიხედვით იმისა რომ უკვე ზაფხულის კამპანია ჩაშვებულია და უკვე მიმდინარეობს და ჩვენ უკვე ვიმზადებოდით ზამთრის და შემოდგომის კამპანიისთვის, ეხლა უფრო მეტად გადმოვიდანთ ფინანსურ რესურსს იმისთვის რომ გავაძლიეროთ ჩვენი აქტივობები. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია რომ ჩავშალოთ რამდენიმე თქვენ ახსენეთ უკრაინა და მე თალსახად გეთანხმებით რომ ჩვენი ქვეყნის ცნობადობა ისევე როგორც ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები და ასე შემდეგ საერთო გვაქვს და ჩვენ ასევე გვიხარია რომ საკმაოდ დიდია საჰაერო მიმოსვლა საქართველოსა და უკრაინას შორის, გარდა ამისა ისრაელი, სპარსეთის ყურის ქვეყნები და კონკრეტული ნიშა, კონკრეტული მიმართულება ევროკავშირის გამოყოფდი კონკრეტული ქვეყნები. შესაბამისად ჩვენ ახლა ვფიქრობთ იმაზე, რომ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ უფრო სწრაფად წარმოვიყოთ. ერთი არის რომ ის რაც უკვე გაკეთდა და რაც უკვე გვაჩვენებს, რომ შედეგი მოაქვს და მეორე არის როგორ გავზარდოთ სიხშირე. აქედან გამომდინარე ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ფაქტობრივად ყოველდღიურობაში ვსაუბრობთ ჩვენი მეგობარ ავიაკომპანიებთან, იმ ავიაკომპანიებთან რომლებსაც ვიცნობთ ვემუშაობთ რომ სიხშირის გაზრდა მოხდეს იმისთვის რომ მეტმა ადამიანმა შეძლოს მოგზაურობა. ჩვენ შესაბამისად გეგმა გვაქვს რომ როგორც ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას რომ იზრდება სიხშირე, მაშინ ჩვენ კიდევ უფრო მეტი დანახარჯით შევდივართ იმისთვის რომ ტენდენციური იყოს და საქართველოზე იწერებოდეს, საქართველოზე ვიპოსტებოდეს მეორე ნაწილი ხა ცოტა გზელვადაზეც მინდა ვისაუბრო. რუსი ტურისტები ზამთრის კურორტებსაც წყალობდნენ და ძალიან დიდი იყო მათი წილი ამ ზამთარსაც
ზამთრის საკურორტო პერიოდში. აი ეგ უკვე გრძელვადიანი გეგმისათვის რამდენად შესაძლებელი არის და აქაც დაგვიანებული ხომ არ არის იგივე ევროპელი ტურისტებისათვის ზამთრის კურორტებზე საქართველოში ჩამოსვლა თუ აქაც კიდევ ერთ თქვა ამ ზამთრის სეზონისთვისაც კიდევ ერთი წლის გამოტოვება დაგჭირდება იმისათვის რომ პოტენციური დამსვენებელი აქაურ თქვა კურორტებზე იყოს ინფორმირებული და შესაბამისად მათ დაგეგმონ საქართველოს ჩამოსვლა. ალბათ ნაკლებად პოპულისტური რო ვიყო, ესე იგი პასუხებდით, რომ წლის ბოლომდე ანუ გრძელვადას სიმართლე გითხრათ ჩვენ არ ვუყურებთ როგორც წლის ბოლო ჩვენთვის გრძელი ვადა აღარ არის, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ დაახლოებით 5-6 თვეზე, ხო? შესაბამისად, მოდით ესე გავუყოთ, რომ წლის ბოლომდე ჩვენი გეგმა არის, რომ მაქსიმალურად დავაკომპენსიროთ დაახლოებით უკვე თქვა შესავლის დროს, რომ ჩვენ წლის ბოლომდე ვალოდებით დამატებით მილიონ ტურისტს, მხოლოდ რუსეთიდან სხვათა შორის 1,200,000-მდე რუს ტურისტს და შესაბამისად ეხა თემა არის ის, რომ როგორ შევამციროთ ეს დანაკლისი და ბუნებრივია ილუზია იმის, რომ 1,200,000-ის ჩანაცვლება წლის ბოლომდე სრულად მოხდებაც უნდა. ხო, ბუნებრივია რომ რთულია და ალბათ წარმოუდგენელია. შესაბამისად, ზამთრის ნაწილში, ისე როგორც ჩემოდგომის ნაწილში, ჩვენ ზუსტად იგივე პრინციპით მივდივართ და ჩვენი ამსავალი წერტილი არის, რომ მაქსიმალურად ჩამოვიტანოთ მეტი მგზავრთნაკად. ამას როგორ გავაკეთებთ ეს ეხა პარალელურად დღეს ჩვენ საუბრობთ და პარალელურად ჩამოყვავს ჟურნალისტები, ბლოგერები, ის ადამიანები, რომლებიც საქართველოს შესახებ დაწერენ თუ Instagram post გააკეთებენ თუ რაიმე სახის ბლოგს გააკეთებენ, ვისაც ყავთ ძალიან დიდი რაოდენობის ფოლოვერები და მათ აზრს აქვს მნიშვნელობა. ჩვენ გუშინ მქონდა შეხვედრა საელჩოების წარმომადგენლებთან, ელჩებთან, უცხო ქვეყნის ელჩებთან საქართველოში, საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად და ჩვენი მთავარი თხოვნა და ბუნებრივია რომ ერთის მხრივ ჩვენ დღესაც გვინდა რომ გამოვიყენოთ შესაძლებლობა და მადლობა გადაუხადოთ ყველა იმ საელჩოს და ელჩს რომელსაც თავდაუზოგავად მართლა ხაზს უსვავს იმას რომ საქართველო არის უსაფრთხო. ჩვენი მთავარი გამოწვევა დღეს საქართველოში არის ის რომ ჩვენ ცოტა უფრო მეტად ვდგებით კითხვის ნიშნის ქვეშ ვართ თუ არა უსაფრთხო. ჩვენ ქვეყანა თავისუფალი ქვეყანა, ჩვენ დემოკრატიული ქვეყანა ვართ და ბუნებრივია რომ ყველა ადამიანს გამოხატვის უფლება აქვს და ჩვენ რასაც ვხედავთ ეს არის დემოკრატიული ქვეყნის და ყველა დემოკრატიული ქვეყნის რეალობა ერთის მხრივ. თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ ვდგებით იქ რომ სამწუხაროდ ჩვენი კერძო სექტორის წარმომადგენლები გონებია რომ ერთია რომ გამიუქმდა რუსეთიდან რაც გასაგებია რომ ეს არ არის ჩვენი ქვეყნის გადაწყვეტილება და ეს არის ჩვენი მეზობლის რაღაცა დასჭა თუ როგორც მოიხსენიებენ და მეორეა რომ კერძო სექტორი გონებია რომ ჩვენ ასევე ევროკავშირიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, თუნდაც კანადიდან გვეკითხებიან, რომ ჩვენ ვუყურებთ და კითხვა გვიჩნდება, რამდენად უსაფრთხოა. და იქ ჩნდება უკვე კითხვის ნიშნები, რომ ჩავავიდეთ თუ არ ჩავავიდეთ. ჩვენთვის აი ეს არის უკვე უმთავრესად საპრევენციო საკითხი, რომ ჩვენ არ შევიდეთ იმ ჭრილში, რომ ერთი არის რუსეთის დანაკლისი და მეორეა რომ ყველა სხვა ქვეყანას გავაგებინოთ, რომ და მათ შორის რუსებსაც, ჩვენ ხო ის ქვეყანა არ ვართ, რომელიც ირჩევს ტურისტს ეროვნების მიხედვით. ტურისტი ირჩევს ქვეყანას და ყოველთვის ჩვენ ქვეყანას ამ შემთხვევაში და ყოველთვის ასე იყო. შესაბამისად, ჩვენი მესიჯი ნომერ პირველი დღეს არის ის, რომ რაც სიმართლე შეეფერება, რომ საქართველო არის უსაფრთხო მიმართულება. მე ამით ხასე მოსაზრება, რომ მაგალითად გაცილებით მეტი ტურისტი შემოდის ლარსის საბაჟოდან, ვიდრე საჰაეროდან და ანუ ჩვენ ტურისტი არ მოგვაკლდება. ეს რამდენად შეესაბამება რეალობას? 2018 წლის სტატისტიკა რომ ავიღოთ, რაც ასევე ხელმისაწვდომია ყველასთვის, ნამდვილად დაახლოებით 70%-ზე მეტი იყო სახმელეთო გზით შემოსული საქართველოში რუსეთიდან. თუმცა ჩვენ ასევე რომ შევხედოთ 2019 წლის დინამიკას, პირველ 5 თვეში ჩვენ ხედავთ, რომ საჰაერო გზით შემოსული ტურისტების წილი იყო საგრძნობლად მზარდი და დაახლოებით უკვე უტოლდებოდა იმ ციფრს, რომელიც შედგა 2018 წელს, ანუ დინამიკა ზრდის იყო ძალიან მაღალი. რაც ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის ვიზა მიმოსვლა ქონდა და მათ შორის 10-15 სიხშირე ლარსი. ლარსის მხარეს რა ხდება? გვაქვს დაახლოებით 18-19 რუსეთის მხარე და ბუნებრივია ქმნის დისკომფორტს. აქ ჩვენ შეგვიძლია ალბათ ვისაუბროთ ეს არის თუ არა ხელოვნურად შექმნილი და თუ არ არის ხელოვნურად შექმნილი, ბუნებრივია ის პროპაგანდა, რომელიც მიმდინარეობს მათ შორის სასაზღვრო პუნქტებზე, ისევე როგორც მედიაშიც, რომ საქართველო არ არის უსაფრთხო და აქედან გამომდინარე ჩვენ გამოვიტანეთ ის რეალისტური შეფასება, სადაც ჩვენ არ გავაკეთეთ დიდი აქცენტირება იმედიანობის კუთხით სახმელეთო მიმართულებით და თან ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ 2025 წლის ჩვენი ქვეყნის ტურიზმის სტრატეგია ყველა ვარიანტში უკავშირდება იმას, რომ ჩვენ გვინდა ხარისხის
უპირატესობა რაოდენობაზე. და აქედან გამომდინარე ჩვენ ასევე ვისაუბრეთ, რომ ხარისხიანი ტურისტი ხარისხობრივი, ასე ვთქვათ, ხარჯვაუნარიანი ტურისტის სწორი ფორმულირება რო გავაკეთო, ჩამოდის პირდაპირ საჰარა მიმართულებით. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა სწორედ ასეთი ტურისტების მასპინძლობისას აიქნება ხარისხი და ამაზე მომავალში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელიც იგივე თუ გავითვალისწინებთ ემბარგოს გამოცდილებას ღვინოსთან დაკავშირებით, მათ შორის ტურიზმის სფეროშიც ალბათ იქნება ამ პერიოდში დაძლეული ერთ-ერთი მთავარი საკითხი, არადა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა ნამდვილად, იმიტომ რომ მოთხოვნის შესაბამისად მე მგონი მნიშვნელოვანია სულ მინიმუმ ინგლისურ ენაზე საუბარი და მასპინძლობა შეეძლოთ. მე ვფიქრობ, რომ ტენდენცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, ანუ ჩვენი 2019 წლის გეგმა და ამოცანები რა იყო, ხო, ერთის მხრივ იდენტიფიცირება გავაკეთეთ, სად გვაქვს ყველაზე დიდი გამოწვევა. მომსახურება, რომელიც ასევე შემჩნეულია, ენები და უშუალოდ პროფესიების ცოდნა, სადაც ან მოთხოვნა დიდია და მიწოდებაში გვაქვს, ასე ვთქვათ, ნაკლებობა, ან უშუალოდ მიწოდებაში კარგად ვართ, მაგრამ მომსახურების. ამიტომაც იყო, რომ ჩვენ ფაქტობრივად შუა წელში, 2019 წლის მარტში დავიწყეთ სატრეინინგო მასშტაბური სატრეინინგო პროგრამა, რომელიც სრულებით უსასყიდლოდ აძლევს საქართველოს ყველა მოქალაქის იმის საშუალებას, რომ მათთვის საინტერესო. ამიტომ ეს ეტაპი აუცილებლად იქნება უკვე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მარიამ ქრუიშვილს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მასპინძლობით საქმე ენდილის ეთერში და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მოგვიმზადა ავლაბარში ქეთევან-წამებულის 25 ნომერში მაცხოვრებლებს სახლები და ავტომობილების სტიქიის შედეგად დაუზიანდათ, რომელიც თბილისში 4 დღის წინ იყო. მაცხოვრებლები, რომლებიც ავარიულ კორპუსებში ცხოვრობენ, უკვე 4 დღეა ცდილობენ, რომ სპეციალური სამსახური გამოიძახონ, რათა სტიქიის შედეგად დაზიანებული კორპუსები და მისი მიმდებარე ტერიტორია მოგლიჯილი ხეებისაგან გაიწმინდოს. ასევე ელოდებიან ზარალის ანაზღაურებასაც. ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა ავლაბარს და ადგილზე ნახა რა მდგომარეობა. იქ უკვე მე-4 დღეა და მოდით ნახოთ რა ხდება ჩვენს უკვე სიუჟეტიდან. ქეთევან-წამებულის 25 ნომერში მოსახლეობა უსაფრთხოდ გადაადგილებას უკვე მე-4 დღეა ვერ ახერხებს. 23 ივნის სტიქიის შედეგად დაზიანდა დენის კაბელები, ჩამოინგრა კორპუსის ნაწილი, მოგლიჯა ხე და დაზიანდა 3 ავტომობილი. ავლაბრის მოსახლეობა უკვე მე-4 დღეა სპეციალურ სამსახურს ელოდება, თუმცა უშედეგოდ. სამსახურში ასხამის კომპანიისგან მოსახლეობა სოციალურ სფეროში დავაფიქსირეთ, მაგრამ ორშაბათს მოხდა ეს სტიქი, რაც მოხდა დაგრეულია ყველაფერი აბსოლუტურად ეზოშტებს შეგვიძლია მოსახლეობა, მაგრამ რეაგირება საერთანაირი მდგომარეობა იყო ორშაბათიდან დღემდე, ანუ იგივეა. მაშინ როცა ქალაქში ცუდი ამინდი იყო 4 დღის წინ დაახლოებით, ყველაზე მეტად იგრძნო ავლაბარმა. შესაბამისად, ჩვენ ახლა ვდგავართ ადგილას, სადაც ქარმა მოგლიჯა, ესე რომ ვთქვათ, ფესვებიანად ხე. ეს არის ხის, მოგლეჯილი ხის უკანა მხარე და მე შევეცდები გაჩვენოთ თუ რა ზარალი მიადგა უბანში ხის წაქცევის შედეგად. აი გურამ შეატრიალა კამერა, ეს არის ერთ-ერთი მანქანა, რომელიც მოყოლილი არის ხის ქვეშ. შესაბამისად, ამ მანქანის მეპატრონე 4 დღეა ვერანაირად ვერ ახერხებს და რეაგირებას ვერ ახდენს იმისთვის, რომ საკუთარი ავტომობილი გამოიყენოს. გარდა ამ ავტომობილისა, რომელიც ასე თუ ისე ჩანს, რომ მოყოლილი არის, სიურპრიზად დაგხვდა ჩვენს, აი არ ვიცი ახლა რამდენად შეძლებს ჩემი ოპერატორი რომ დაგანახოთ, რამდენად არის მეორე ავტომობილი ხეში მოყოლილი. თქვენ ხედავთ კადრში სრულად არის დაფარული ეს ავტომობილი. მე შევეცდები რომ ამ ავტომობილის მეპატრონები პოვო, სამწუხაროდ არ გვეწერებიან, მაგრამ შევეცდები რომ რამენაირად მათ ვკითხო თუ რა ზომებს მიმართეს იმისთვის რომ საკუთარი ავტომობილები მაინც გამოიყვანონ, რომელიც მოყოლილი არის ხის ქვეშ და შესაბამისად იგივე თბილისის მერიას თუ ასთორმეტს რა რეაგირება ჰქონდა აი ამ შემთხვევაზე, რომელიც 4 დღის წინ მოხდა და 4 დღეა აი ეს მდგომარეობა არის ქეთევან-წამებულის 25-ში. წვიმის შემდეგ ესეთი მდგომარეობა არის და ვერანაირად ვერ ხერხდება არც გადასვლა, არც გადაძრომა და თუ შესაძლებელია რომ ეს მოგვარდეს. ეს კორპუსი გახდა ავარიული, შესაბამისად ამ სადარბაზოში მცხოვრებ ადამიანებს უწევთ საფრთხეს შემცველ გარემოში ყოველდღიურად ცხოვრება. გარდა ამისა, ამ კორპუსში ცხოვრობენ ბავშვები, რომლებსაც სურთ რომ კორპუსის ეზოში ითამაშონ, თუმცა აქ არის შუშის ნამსხვრევები მიმოფანტული მთელ ეზოში. შესაბამისად, არც ბავშვების უსაფრთხოება არ არის დაცული და არც ამ ფაქტზე ქონია 4 დღის განმავლობაში თბილისის არც ერთ სამსახურს რეაგირება.
რატომ ვერ მოხერხდა 4 დღის განმავლობაში აღნიშნული ტერიტორიის გაწმენდა? საქმიანი დილის გადამღები ჯგუფისთვის უცნობია. ჩვენ შევეცადეთ 112-ში დარეკვა და გარკვევა. შესული არის თუ არა ზარი მოსახლეობის მხრიდან, თუმცა პასუხი ამ ჯერზეც ვერ მივეხეთ. ქეთევან-წამებულის 25 ნომერში მაცხოვრებლები ავარიული შენობის რეაბილიტირებას და ეზოდან მოგლეჯილი ხის გატანას ელოდება. გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენგელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირი რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი. ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი. მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა. ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერჯი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Soccer, მართე ენერგია. BTEC Pipix სტანდარტი, ყინვაგამძლე BTEC Pipix 10, უნივერსალური ყინვაგამძლე BTEC Pipix 15, უნივერსალური ბათქაში BTEC Pipix P40, თვითწორებადი დუღაბი BTEC Pipix SL40. BTEC Pipix-ი, გახადე საქმე გარანტირებული, წლის რჩეული ბრენდი. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს. Always Platinum-ის ახალი თაობის საფრენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. შეუძლია აკვეთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავი შეგრძნება.
დისკრეტი. კარგი სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. ბლენდამედი წარმოგიდგენთ. მსმენია რომ ჩემი საყვარელი საკვები კბილებს აღვიძლებს. როგორ გავითეთროთ კბილები ემალის დაზიანების გარეშე? კარგი ამბავი ის არის, რომ აქ ბლენდამედის ინსტიტუტში ჩვენ ეს შევქმნით. გააძლიერეს შენი კბილები ყოველდღიურად. აშორებს 100%-მდე ლაქებს და ყოველდღიურად აძლიერებს თქვენს კბილებს. ახლა მე ჯანმრთელი და შესანიშნავი ღიმილი მაქვს. ახალი Head & Shoulders-ი Derma & Pure ფორმულა არ შეიცავს პარაბინებს, ებრძვის ქავილს, ხიმიანობას და სიმშრალეს. Head & Shoulders-ი 100%-მდე დაცვა ქერტლისგან. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არა და არ მთავრდება. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. რას ფიქრობთ ახალი მეთოდის გამოყენებაზე, რომელიც დაგიზოგავთ დროს? ნუ დახარჯავთ დროს მტკივნეულ და უსიამოვნო ვაქსინგზე. ვენუს ბრიზი, მომრგვალებული თავითა და გელის ინტეგრირებული ზოლებით, მარტივად სრიალებს სილგვალეებზე. გუვიკანი, უმტკივნეულოდ, ძლიერი ქიმიკატების გარეშე. ჯილეტ ვენუსი. მოგზაურეთ სიყვარულით. ლავთრეველთან ერთად. დირსი. მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. საქართველოს გზებზე მალე ქართველი დიზაინერის შექმნილი საქართველოში დამზადებული ელექტროავტომობილები ივლიან. საქართველოსაც გასწდება ქუთაისში აწყობილი ელექტროავტომობილები, რომლის წარმოებისთვისაც ინდუსტრიული ჯგუფი AI Group ქუთაისში 100 ჰექტარ ფართობზე ინდუსტრიული კომპლექსის მშენებლობას იწყებს. პირველი პროექტი ელექტრომობილების საწარმოა, სადაც საწყის ეტაპზე დაახლოებით 300 ადგილობრივი მოსახლე დასაქმდება. გეგმის მიხედვით საწარმოს წარმატება წლიურად 5000 ელექტრომობილი უნდა იყოს. გეგმა შთაბეჭდავია, ოფიციალური სტარტიც პრეზენტაბელური იყო. დანარჩენს ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება. ქალაქ ქუთაისის საუკუნოვანი პაუზის შემდეგ ავტომწარმოებლის სტატუსი უბრუნდება. 2020 წლისთვის საქართველოში უმაღლესი დონის 5000 ელექტროავტომობილი წარწერით Made in Georgia ჩაეშვება წარმოებაში. პროექტის დასაწყისში ქარხანა 4 ტიპის ავტომობილს გამოუშვებს და ის როგორც ეკონომ, ასევე პრემიუმ კლასს დააკმაყოფილებს. AI Group-ი ეკომეგობრული ავტომობილების წარმოებას არამხოლოდ ადგილობრივი ბაზრისთვის, არამედ ექსპორტისთვისაც იწყებს და თამამად აცხადებს, რომ ქართული წარმოების ელექტროავტომობილები ევროპასა და მსოფლიოში ერთ-ერთი მთავარი საექსპორტო პროდუქტი გახდება. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ დღეს ინდუსტრია ქუთაისში ბრუნდება. ჩვენ გვაქვს უკვე პროექტი დასრულების სტადიაში, ასე ვთქვათ, დეტალური პროექტირება და შევდივართ აქტიურ სამშენებლო ფაზაში. წლის ბოლოსთვის ვფიქრობთ, რომ საწარმოო ხაზი იქნება გაშვებული და მომდევნო წლის დასაწყისიდან
უკვე წარმოება იმუშავებს და გამოუშვებს პირველ 5000 ელექტრომობილს. ამ დროისთვის დასაქმებული გვეყოლება 300-ზე მეტი ადამიანი. ეს იქნება აბსოლუტურად თანამედროვე, იმიტომ რომ ჩვენ აღნიშნულ პროდუქციას ვფიქრობთ, რომ გავიტანთ ევროპის და აზიის ბაზარზე. ცხადია, დავაკმაყოფილებთ საქართველოს ბაზარსაც. ჩვენ ვაშენებთ გამოსული ელექტრომობილებს მსოფლიო გაიჩნია. პლანი ეკონომიკა ნიშნავს, ჩვენ საქმიანობასთან ერთად ჩვენი ხელშეწყობით ეკოლოგიურად განვითარდება სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. იწყება სწორედ ასეთი პროექტი რეგიონში პირველი ელექტრომობილების წარმოების ბაზარი. სწორედ აქ რომელიც ცნობილი არის თავისი ევროპის ტრადიციებით და ამ პროექტის განხორციელებით იბრუნებს მანქანათმშენებლობის დედაქალაქის სტატუსს. ჩვენ უახლოესი 10 წლის განმავლობაში სრულად ჩავანაცვლეთ ეკოლოგიურად არაკეთილსაიმედო ავტოპარკს ახალი ელექტრომობილები. უკვე არსებული პროტოტიპის გაუმჯობესება და ქართული ექსკლუზიური მოდელის გამოშვება განვითარების მომდევნო ეტაპია. ავტომობილის დიზაინერი კი ზვიად სიკოლია იქნება. მისი თქმით, მომავალი ქართული ელექტროავტომობილის დიზაინსა და დეტალებში აუცილებლად იქნება გამოყენებული ეროვნული ელემენტები. რაც შეეხება თავად ქუთაისის სარგებელს, მხოლოდ საწყის ეტაპზე ქარხანაში 300-მდე ადგილობრივი დასაქმდება და შესაძლებლობა მიეცემა საკუთარი შესაძლებლობები მაღალ ტექნოლოგიურ კომპანიაში გამოსცადოს. ეს ელექტრომობილები, როგორც მოგვეხსენებათ, არის ძალიან თანამედროვე, ძალიან მომავლის ტექნოლოგიები არის და სწორედ საქართველოს ეს მომავლის ტექნოლოგიები ჭირდება დღეს და ამიტომ მე ვიტყოდი, რომ იმის გარდა, რომ ეს არის მომავლის ტექნოლოგიები, საქართველოს წარმატებით გაართვა თავი იმ კონკურენტულ ბრძოლას, რომელიც მას ჰქონდა იმისათვის, რომ მოეპოვებინა ელექტრომობილის წარმოებლის სტატუსი. მნიშვნელოვანი არის არა მარტო როგორც ეკონომიკურად, არამედ მომავალი თაობისთვის, იმ თაობებისთვის, რომლებიც იმუშავებენ ამ ქარხანაში, იმისთვის თუ როგორ განვითარდება მომავალში ტექნოლოგიები, იმისთვის თუ რას მოუტანს საერთოდ საქართველოს და რას მოუტანს ეს ყველაფერი კაცობრიობას. For every nation, developing nation, the ultimate ნებისმიერი განვითარებული სახელმწიფოსთვის შესაძლოა მანქანათმშენებლობის დარგი წინსვლის მთავარ მამოძრავებელ ძალად იქცეს. ამ დარგის განვითარებას ყოველთვის თანსდებს ეკონომიკური ზრდა. ეს შესანიშნავი შანსია საქართველოსთვის და მისი პარტნიორებისთვის, რომელიც საშუალებას მოგცემთ ინდუსტრიული კომპლექსი შექმნათ. ეს არა უბრალო, არამედ მომავლის ავტომობილს ეხება, რასაც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. ეს უამრავი კომპანია ახდენს ინვესტირებას ამ დარგში. მაგალითად, Volkswagen-ი 5000 ინჟინერს ამზადებს, რომელიც გაუმჯობესებს ელექტროსისტემას 2025 წლისთვის. ის რაც დღეს თქვენს ქვეყანაში ხდება, ნამდვილად სასწაულია და მე მინდა წარმატებები გისურვოთ. iGroup საქართველოში მასშტაბური გეგმები აქვს. 4-დან ერთ-ერთი პროექტი iCar უკვე რამდენიმე თვეა წარმატებით ფუნქციონირებს და მისით უკვე მთელი თბილისი სარგებლობს. როგორც iGroup-ი BMG-სთან საუბრობს, კარშეარინგის ავტომობილებს საქართველოში წარმოებული ელექტრომანქანების მიემატება. ჩვენ მთელი გუნდი ვმუშაობთ ყველა მიმართულებით. iCar-შიც რა თქმა უნდა დაემატება საქართველოში ნაწარმოები ავტომობილები და ჩვენს მოქალაქეებს ექნება შესაძლებლობა, რომ ეკოლოგიურად სუფთად და კომფორტულად გადაადგილდეს საქართველოში ნაწარმოები ელექტრომობილებით. ჩინეთი ელექტროავტომობილების წარმოების კუთხით ერთ-ერთი მოწინავე სახელმწიფოა. შესაბამისად, ხარისხი, რომელსაც საქართველოსა და ჩინეთის კოლაბორაციით მივიღებთ, წესით უმაღლესი იქნება. ახლა მთავარია დავალოდოთ 2020 წელს და ვნახოთ, როგორ გამოიყურება უახლესი ავტომობილი წარწერით Made in Georgia. გამშვიდობის, მეც მოგესალმებით. ელექტრომობილების წარმოება რომ კარგი ამბავია ეს ცხადია, ამ ამბავს იმასაც დავუმატებთ, რომ ადგილობრივი წარმოების მობილები ეკოლოგიურად ეკომეგობრული იქნება და ორჯერ კარგი ამბავი გამოდის. გუშინ პრეზენტაციაზე ეკონომიკის მინისტრმა ისიც თქვა, რომ მთავრობის მიზანი და გეგმა 10 წლის განმავლობაში ეკოლოგიურად არამეგობრული ავტოპარკის შენაცვლება, მათ შორის ქართული ავტომობილებით, ელექტრომობილებზე გადასასვლელად კი კონკრეტული ვადები აქვთ ამა თუ იმ ქვეყნებში უკვე განსაზღვრული იმისთვის, რომ გარემო უფრო ნაკლებად დაზიანდეს. ადვილად საპროგნოზოა, რომ ელექტრომობილებზე მოთხოვნა სულ უფრო გაიზრდება, რაც და როდის შევთავაზებ ჩვენ ამ ზარდ ბაზარს სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი თემაზე. გიორგი ხუროძე, iCar-ის გენერალური დირექტორი და ანდრია გვიდიანი, ექსპერტი არიან ჩვენთან ერთად. დილომშვიდობის, მოგესალმებით. ბატონო გიორგი, დასაწყისში ცხადია, რომ ყველაზე დიდი ინტერესი ამ შემთხვევაში არის ქარხანასთან დაკავშირებით. ვადები გაცხადებული 19 წლის ბოლომდე საწარმო ხაზი უნდა იყოს, 2020-ში უნდა მივიღოთ 5000 ავტომობილი. ეს არის ის გეგმა, რომელსაც მიყვებით თუ შესაძლოა რომ შეიცვალოს
შემთხვევას მე ვგულისხმობ არა 5000 თქვათ იყოს მეტის წარმოების საშუალება საქართველოში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ წელს ჩვენ გეგმა გვაქვს 5000 და მომდევნო წელს ეს რიცხვი გაიზრდება საგრძნობლად ავა დაახლოებით 40000 ელექტრომობილამდე, რაც დამეთანხმებით და ძალიან დიდი რაოდენობაა. საწარმოს შექმნას რაც შეეხება, ახლა რა ეტაპზე ხართ? რა ტიპის დანადგარები გჭირდებათ, საიდან ჩამოგაქვთ და მოესწრებათ 2019 წელს დასრულება? ახლა ჩვენ შეთანხმება დავდეთ ტექნოლოგიური ჩინელებთან და ვამზადებთ პროექტს. სექტემბრის ბოლოს ჩვენ დავასრულებთ უკვე შევქმნით ამწყობ საწარმოს და ამის შემდეგ უკვე დავიწყებთ. რამდენადაც კარგად ჟღერს რომ საქართველოში ავტომობილების წარმოება იქნება თან ელექტროავტომობილების, იმდენად რთული სამუშაო პროცესი არის დარწმუნებული ვარ, ასეთი ქარხნის გაკეთება და ამ ყველაფრის მობილიზება, მათ შორის ბაზრების წინასწარ მოკვლევა, სად და როგორ შეიძლება შევთავაზოთ ეს ავტომობილები. თვითონ ჯგუფთან დაკავშირებით მინდა რომ მივიღოთ უფრო მეტი რას აკეთებთ, რა გამოცდილებით ხართ ამ სფეროში, რა ინფორმაციას ფლობთ, იყო თუ არა მოკვლეული ბაზრები და როგორ აპირებთ რომ ის გეგმა რომელიც დასახული არის შესრულდეს ისე რომ ავტომობილები საქართველოს გზებით ძალიან მალე ვიხილოთ და მის ფარგლებს გარეთ ცალსახად მნიშვნელოვანია კიდევ. პროექტი ჩვენ ზოგადად ჩვენი ჯგუფი, i-group-ი კომპლექსურად უდგება ეკოლოგიურ საკითხებს. ჩვენ გვაქვს 4 მიმართულება, ესენია i-car-ი, i-energy, i-power-ი და i-production-ი. ყველა მიმართულება თავის მხრივ ცდილობს რომ ეფექტი იქონიოს ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესებას და შემცირებაზე ზიანთან დაკავშირებით. და რა თქმა უნდა ბაზრები გვაქვს შესწავლილი და ეს ტექნოლოგიები, რომლებსაც მოგვაწვდიან ჩინელები, მოგვეხმარება ამ ბაზრების ათვისებაში. ამ ტექნოლოგიების ათვისება ჩვენს გჭირდება. ხო, მე ვგულისხმობ დასაქმების ნაწილს, ვის დაასაქმებს ეს კომპანია და გადამზადების კურსები. რა თქმა უნდა, ჩინელებთან ერთად ჩვენ გადავამზადებთ ქართულ კადრებს და ეს ადამიანები დასაქმდებიან ჩვენივე კომპანიებში. თქვენ ბაზრები ახსენეთ, რომ არის შესწავლილი. ძირითადად რომელი ბაზრები იქნება თქვენ მიერ წარმოებული ავტომობილებისათვის უფრო მეტად გასაღების ადგილები საუბარია ვთქვათ სამეზობლოზე, აზიის ნაწილზე, ევროპული ბაზრისთვის იქნება ის გათვალისწინებული თუ აი რაზე გაქვთ გათვლა? პრიორიტეტი ჩვენთვის არის ევროპული ბაზარი და რა თქმა უნდა ქართული ბაზარი. ევროპულ ბაზარს შევთავაზებთ და ქართულს რა თქმა უნდა ხარისხიან ელექტრომობილს, რომელიც ჯერ იქნება ნაწილი იქნება ნაწარმოები საქართველოში, ამ მანქანის დეტალების ნაწილი იქნება ნაწარმოები საქართველოში, ხოლო მომდევნო ეტაპებზე ჩვენ გვინდა რომ სრულად იყოს ყველა დეტალი იყოს ნაწარმოები საქართველოში. იგეგმება თუ არა სერვისის ასე ვთქვათ ნაწილის დამატებაც, მას შემდეგ რაც უკვე ადგილობრივ ბაზარზეც უნდა გაიყიდოს, ხო ეს მანქანები შესაბამისად მათ დაჭირდებათ სერვისი, ანუ i-group-ი მუშაობს თუ არა სერვისის განვითარებაზე სამომავლოდ. რა თქმა უნდა, ჩვენ სერვისაც შევთავაზებთ. ანუ იმ ბაზაზე ვთქვათ ქუთაისში, ქართლის ბაზაზე იქნება სერვისის შეთავაზება მოქალაქეებს. კი ბატონო, მწვანე ეკონომიკაზე ამ შემთხვევაში უნდა დავაკეთოთ. მწვანე ეკონომიკაზე მნიშვნელოვანია, მე მგონი ესეთ წარმოებაზე და ესეთ მასშტაბებზე როცა ვსაუბრობთ, რა წილი ექნება მას ქვეყნისათვის, ანუ გარდა კომპანიის სიძლიერისა, რომელიც აუცილებელი იქნება, რომ ეს პროექტი წარმატებით განხორციელდეს და დარწმუნებული ვარ, რომ ის აუცილებლად ასე იქნება. ქვეყნისთვის რა მნიშვნელობა აქვს, თორსა ახალ ტექნოლოგიებზე ვსაუბრობთ, ასეთი მასშტაბის წარმოებაზე ვსაუბრობთ და მით უმეტეს მეკარას ამბობს, რომ ეს მწვანე ეკონომიკას ეხება, რაც მთელი მსოფლიოსთვის პრიორიტეტული საკითხია. ნუ ზოგადად პროექტში უნდა აღვნიშნო, რომ ასეთი მასშტაბის წარმოება პრაქტიკულად პირველი არის საქართველოში, თუ არ შევთვლით მეტალურგიულ წარმოებას და მძიმე მრეწველობას, მაღალ ტექნოლოგიური წარმოება i-car-ის სახით იქნება პირველი და ვფიქრობ, რომ ეს არის ისტორიული პროექტი და რამოდენიმე ფაქტორია, რომელიც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. ერთი, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის საექსპორტო პოტენციალი ელექტრომობილების, იმიტომ რომ მსოფლიოში არის ტენდენცია, რომლითაც პრაქტიკულად უკვე შიდაწვის ზრავის მქონე ავტომობილები მეორეხარისხოვანი ხდება და პირველ პლანზე წარმოიწია ელექტრომობილებმა და შესაბამისად საექსპორტო თვალსაზრისით ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი. გარდა ამისა, წარმოების თვალსაზრისით თქვენ იცით, რომ დღეს ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურა არის ძირითადად სერვისებზე დაფუძნებული სერვისები
წარუმატებლობის ეკონომიკა არის, ასე ვთქვათ, და ინდუსტრიული კომპონენტი ჯერჯერობით მოიკოჭლებს და რასაკვირველია, ელექტრომობილების წარმოება იქნება ამ თვალსაზრისით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და შესაბამისად ინდუსტრიული კომპონენტის განვითარებაში ამ ხელა მასშტაბის და ასეთი ტექნოლოგიური საწარმოს მშენებლობა რასაკვირველია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის საქართველოს საინვესტიციო გარემოს პოზიციონირების თვალსაზრისით. როდესაც ინვესტორი ასე ვთქვათ უყურებს საქართველოს და გეგმავს საქართველოში ინვესტირებას, ცხადია, სწავლობს თუ რა დონეზე არის მაგალითად ტექნოლოგიების განვითარება, რა დონეზე არის იგივე ეს ინდუსტრიული კომპონენტი და ასე შემდეგ, ანუ სხვა ფაქტორები, რომლითაც დაუშვათ იღებს გადაწყვეტილებას თუ უნდა განახორციელოს საქართველოს ინვესტიცია თუ არა. შესაბამისად, როდესაც ამ მასშტაბის წარმოება არის საქართველოში და როდესაც ჩვენ უკვე ვსაუბრობთ ელექტრომობილების წარმოებაზე და არა მაგალითად ისეთი რაღაც ისტორიული წარმოება, რაც გვაქვს, დაუშვათ რაღაცა ხილის ექსპორტი ან სოფლის მეურნეობის პროდუქციის წარმოება და ასე შემდეგ. ავტომობილების ექსპორტი გვაქვს, მაგრამ რეექსპორტი ხო, ანუ რეექსპორტი სხვა არის, ანუ აქ წმინდა ექსპორტზე არის საუბარი, ხო და აქ წარმოების დაწყებაზე არის საუბარი და საინვესტიციო თვალსაზრისით, საინვესტიციო გარემოს სრულყოფის თვალსაზრისით ბუნებრივია ასეთი მასშტაბის ისტორიული პროექტი ასაკურველია იქონებს ძალიან მნიშვნელოვან გავლენას და საქართველოს გახდება არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის და სხვა ტიპის წარმოების პროდუქციის წარმოებელი ქვეყანა, არამედ უკვე მაღალი ტექნოლოგიების წარმოებაში მივიღებთ ძალიან მნიშვნელოვან მონაწილეობას და გარდა ელექტრომობილებისა, მე როგორც ვიცი, ამ ჯგუფს აქვს ძალიან ამბიციური გეგმები მზის პანელების წარმოებასთან და ასე ვთქვათ ენერგოეფექტიან პროდუქციის წარმოებასთან და შესაბამისად ყველა ეს ფაქტორი რასაკვირველია საბოლოო ჯამში საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში უზრუნველყოფს ქვეყნის მაკროეკონომიკური პარამეტრების გაუმჯობესებას და ქვეყნის პოტენციურად მსგავსი ტიპის კომპანიებისათვის რომ ამავე გარემოში შეიქმნას პოტენციურად კონკურენტი, მაგრამ ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ინვესტიცია. დამზადებულია საქართველოში Made in Georgia თავისთავად ძალიან კარგად ჟღერს, ძალიან ამბიციური განაცხადიც არის, მაგრამ რა წილი იქნება ამ ავტომობილების საქართველოში აწყობილი თუ ის არის 100%-ით ქართული ავტომობილი? ჩვენ როგორც გითხარით, თავიდან დავიწყებთ ეტაპობრივად და ბოლო ეტაპზე ჩვენ გვინდა რომ მანქანა სრულად იყოს აწყობილი და თითოეული დეტალი იყოს დამზადებული საქართველოში. ეს ძალიან რამოდენში შეიძლება ზუსტად ამ პერიოდს ვერ გეტყვით სრულად ყოველი დეტალი როდის იქნება დამზადებული საქართველოში, მაგრამ ამ თემაზე ვმუშაობთ და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში შევთავაზებთ ჩვენ მხარებას სრულად თავიდან ბოლომდე ყველა დეტალს დამზადებულს საქართველოში. დასაწყისისთვის არც ის არის პრობლემა, რომ აქ იყოს აწყობილი Made in Georgia ეწევს დეტალები იყოს, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყანაში დამზადებული, საერთოდ არანაირი პრობლემა არ არის. ტექნიკურ მახასიათებლებზე ნგერგი შეგვიძლია თუ არა დღეს საუბარი ავტომანქანების მოდელებზე და იმ ტექნიკურ მახასიათებლებზე, რომელიც მათ ექნება. მოგეხსენებათ და ტექნოლოგიები ძალიან მალე ვითარდება და ამიტომ შეიძლება ერთ თვეში სხვა მოცემულობა გქონდეს და ბევრად ხარისხიანი და ასე ვთქვათ სწრაფი და ეფექტური ავტომობილი შევთავაზოთ მოხმარებას. დღეს რაზეა მოთხოვნა გლობალურად უპირატესობას ვთქვათ რა ტიპის ელექტრომობილებს ენიჭებათ? სიმძლავრეს, ბიუჯეტურს თუ ასე? უპირატესობა ენიჭებათ უფრო ქალაქმეგობრულ, ასე ვთქვათ, პატარა მანქანებს და ეკომობილს, ამიტომ პატარა ელექტრომანქანებს ძირითადად უფრო გაყიდვადია პატარა ელექტრომანქანები. თქვენ აქცენტს ამაზე გეგმავთ რომ გააკეთოთ, თუ რამდენიმე მოდელს შესთავაზებთ, ესეც გრძელვადაში რო განვიხილოთ. ჩვენ გვექნება რამდენიმე მოდელი, გვექნება ეკონომ კლასი, გვექნება საშუალო და გვექნება მაღალი პრემიუმ კლასის ელექტრომობილები. წარმატებას გისურვებთ და დიდი მოლოდინით ველოდებით იმ დროს, როდესაც უკვე პირველი ავტომობილის კარის გადაღების შეძრება გაკეთდება. ერთ დავამატებთ ჩვენ დავაარსებთ კოლეჯს ქუთაისში და მათ კურსდამთავრებულებს ასევე ექნებათ შესაძლებლობა დასაქმდნენ ჩვენ კომპანიებში და ჩვენ მზად ვართ რომ ახალგაზრდებთან ერთად ახალი პროექტები ტექნოლოგიური, რომელიც ჩვენ ეკოლოგიურ და ეკონომიკურ მდგომარეობას მათ შორის ის დასაქმებულები, რომლებიც ამ ქარხანაში იმუშაობენ, იქნებიან ამ კოლეჯში განათლება მიღებულები, ანუ საწყისი ეტაპზე თქვენ ახსენეთ, რომ გადამზადება დაგჭირდება. გადამზადებაც იქნება ეს ჩინელებთან ერთად ამ ტექნოლოგიებს შევასწავლით ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და შემდეგ ამ კოლეჯის კურსდამთავრებულებსაც ექნებათ ზუსტად ვადები კოლეჯის არ ვიცით, მაგრამ ესეც კარგი ამბავია და მინდოდა რომ თქვენთვის ძალიან კარგი და მეგობრებო ქუთაისელები უკვე დროებით რომ ამ თარიღს უფრო ხშირად კითხულობდნენ და მოემზადონ ამ ძალიან საინტერესო დავასიგნალებთ.
მადლობა ვისწრებ ვიყავით ჩვენთან ერთად წარმატებას გისურვებთ გიორგი ხუროძეს აიქარის გენერალური დირექტორს და ანდრია გუდიანს ექსპერტს მასვიზდობით საქმე ინტერესებში რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. ჯანმრთელი ვენების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. ზოგჯერ რეკლამებს ზედმეტად ართულებენ, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, ყველაფერი მარტივდება. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. მას არ შეუძლია აკვათ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავის შეგრძნება. დისკრეტი. კალცემინი ადონსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ბაია. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობების გამპლიუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს. Always Platinum-ის ახალი თაობის საფენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე. სარეცხი მანქანა არაფერია კარგი სარეცხი ფხვნილის გარეშე. საქართველოს ერთ-ერთი წამყვანი სარეცხი მანქანა კი უბრალოდ წარმოუდგენელია ევროპის ნომერ პირველი სარეცხი საშუალების გარეშე. შეიძინეთ ბეკოს სარეცხი მანქანა ბეკოს ნებისმიერ მაღაზიაში და მიიღეთ არიელი საჩუქრად. არიელი და ბეკო ხარისხის კომბინაცია. ბლენდამედი წარმოგიდგენთ. მსმენია, რომ ჩემი საყვარელი საკვები კბილებს აღვითლებს. როგორ გავითეთ რო ტკბილები ემალის დაზიანების გარეშე. კარგი ამბავი ის არის, რომ აქ ბლენდამედის ინსტიტუტში ჩვენ ეს შევქმნით. გააძლიერეს შენი კბილები ყოველდღიურად. აშორებს 100%-მდე ლაქებს და ყოველდღიურად აძლიერებს თქვენს კბილებს. ახლა მე ჯანმრთელი და შესანიშნავი ღიმილი მაქვს. დღეს მე მაიას წვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. საძილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არადა არ მთავრდება.
გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჯება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწავთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. რას ფიქრობთ ახალი მეთოდის გამოყენებაზე, რომელიც დაგიზოგავთ დროს? ნუ დახარჯავთ დროს მტკივნეულ და უსიამოვნო ვაქსინგზე. ვენუს ბრიზი მომრგვალებული თავითა და გელის ინტეგრირებული ზოლებით მარტივად სრიალებს სილგვალეებზე. გუვიკანი უმტკივნეულოდ ძლიერი ქიმიკატების გარეშე. ჯილეთ ვენუსი. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი, უნიკალური, დაუმწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დაემატა ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით, მხოლოდ ბარამბოსგან. კაცის წვერი შეიძლება რთულივით უხეში იყოს. ან საპარზე 5 ჯერ მძლავ. ჯილეთ დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი წარმოგიდგა. გადაცემის ორესამდე მთავარ გამოყენებულ ენერგიას 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი 4.8%-ით გაიზარდა. მათ შორის რუსეთიდან 138.7, აზერბაიჯანიდან კი 5.7%-ით. ციფრები იცვლება, ტენდენცია არა. საქართველოს ენერგოდამოკიდებულება მეზობელ ქვეყნებზე მზარდია. თუმცა შედეგი ერთ დღეში არ დამდგარა, ეს პროცესის ნაწილია, რაც თანამედროვე ქართულ ენერგეტიკას ახასიათებს. და თან ისეთი პროცესის, როგორიც მაგალითად 2017 წლის აპრილში მთელმა დარგმა ერთ დღეში გაიარა. გარანტირებული ხელშეკრულების პირობები ჯერ შეიცვალა, შემდეგ კი ასეთი პრაქტიკა თითქმის გაუქმდა. დარგის წარმომადგენლება შემცირებულ ინვესტიციებზე და შეფერხებულ პროექტებზე დაიწყეს საუბარი. პოზიციები, რომ დაეცვა კერძო სექტორმა განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაცია შექმნა. დღეს მისი გამგეობის სამჯდომარე კიდევ უფრო ფუნდამენტურ პრობლემებზე საუბრობს, როგორიც ენერგოობიექტების წინააღმდეგ ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტია. ჩვენ მივიღეთ ერთი რომ რეგულაციების მხრივ თუ კი ჩვენ კარგად ინვესტორს არ დავანახეთ, რა ცვლილებებია მოსალოდნელი და რა როგორ ტიპის ბაზარი იქნება ის ინვესტიციას არ განახორციელებს და მეორეა რომ ინვესტორი უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მისი მშენებლობა ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან შუა გზაზე არ შეფერხდება. ეს არის ორი ძირითადი პრობლემა. მოსახლეობის დამოკიდებულება მწვავედ მაისში პანკისში მცირე ჰესის წინააღმდეგ განვითარებული პროტესტით ვნახეთ. ლევან ვეფხვაძე ამბობს, რომ მათ შემდეგ სხვა რეგიონებშიც გართულდა ვითარება. სამწუხაროდ პანკისმა გამოიწვია ეგრეთ წოდებული დომინოს ეფექტი და დომინოს ეფექტი ნიშნავს იმას, რომ თუ კი მოსახლეობა გამოვიდა და გააპროტესტა და შეაჩერა მშენებლობა და ეს ერთ ადგილას მოხდა, რატომ არ შეიძლება სხვაგან მოხდეს და შესაბამისად დომინოს ეფექტი არის ის, რომ ყველა სხვა რეგიონში არის კიდევ უფრო გამწვავდა პრობლემები. ხელისუფლებაში ამ პრობლემას უკვე დიდი ხანია აცნობიერებენ. ენერგეტიკოსი დეპუტატი საპარლამენტო უმრავლესობიდან რევაზ არველაძე ფიქრობს, რომ მოსახლეობა საბოლოოდ შეეგუება ჰიდროსადგურების მშენებლობის აუცილებლობას. იგი განსაკუთრებით ნესკრა ჰესის საჭიროებაზე საუბრობს. რეალურად რო ავიღოთ, როდესაც აშენდება, სულ მინიმუმ 1.5 მილიონი დოლარის ძირითადი ფონდების, ქონების გადასახად შეიტანს ადგილზე ეს თეატრში. აბა როდისმე ქონია ამ ხელა შემოსავალი 5 მილიონი დოლარი, ესე იგი დაახლოებით 13 მილიონი ლარი არის ყოველწლიურად. ვიდრე ქვეყანაში დიდი ან პატარა ჰიდროელექტროსადგურების მიმართ მოსახლეობის განწყობები შეიცვლება. ან ხელისუფლება და ინვესტორები მათთან სასაუბროდ გზას გამონახავენ, ელექტროენერგიის მოხმარება და იმპორტის პროგნოზიც იზრდება. ეკონომიკის სამინისტროს ბალანსის თანახმად 2019 წლის ბოლომდე იმპორტმა შესაძლოა 2 მილიარდ 800 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბოს. ენერგეტიკოსი გია არაბიძე აღნიშნავს, რომ ეს სხვა ქვეყნებზე ენერგოდამოკიდებულებასთან ერთად ლარის კურსის გაუფასურებასა და ტარიფის ზრდის მიმართულებით წნეხსაც ნიშნავს. თუ ეს სიტუაცია ისე გაგრძელდა და დოლარმა ესეთი დევალვაცია განიცადა, თანაც თითქმის უკვე შუა ტურისტულ სეზონში
ეს პრობლემა შეიქმნება, სერიოზული პრობლემა შეიქმნება და ენერგოკომპანიები ამის შესახებ სერიოზული განაცხადებს გააკეთებენ და ბუნებრივიც იქნება გააკეთებენ, იმიტომ რომ ყიდის ლარში, ყიდულობს დოლარში, ცხოვრება პრობლემატურია. საქსტატის ბოლო მონაცემებით პირველ 5 თვეში ელექტროენერგიის შესაძენად ქვეყნიდან $27 მილიონზე მეტი გავიდა. 2019 წლის იანვარ-მაისში იმპორტი რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან მივიღეთ ძირითადად ელექტროენერგიის ჯამში. ამ პერიოდში რუსეთიდან 74,421,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია ვიყიდეთ, რაც 2018 წლის 5 თვის მაჩვენებელზე 138,7%-ით მეტია. მარიამ წულუკიძეს ICT-ის მკვლევარს მასპინძლობთ ამ თემაზე სასაუბროთ. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან ერთად. ეს განაახლა მონაცემები, ზრდა პროცენტულად საკმაოდ დიდი არის. რამ გამოიწვია ეს, რა საჭიროების და რა რეალობის წინაშე ვდგავართ დღეს და იმ ყველაფრის ფონზე რაც რუსეთთან დაკავშირებით ხდება, ეს საკითხი კიდევ უფრო მეტი დაფიქრების საფუძველს გვაძლევს, თუმცა არც მანამდე იყო მოდუნების საშუალება. დღეს ენერგონაწილში რუსეთთან ჩვენი ურთიერთობა რა საფრთხეებს შეიცავს და რამდენად არის პრობლემური ზრდის ნაწილი, რომელიც ფიქსირდება? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ არსებული დეფიციტი, რომელსაც ჩვენ იმპორტირებული საქონლით ვავსებთ, გამოწვეულია პირველ რიგში წარმოების დეფიციტით და მეორე მხრივ გაზრდილი მოთხოვნით. ჩვენ დავაკვირდით ტრენდს დაახლოებით 2007-2017 წლებში საშუალო მაჩვენებას მოხმარების და შევადარეთ ბოლო 12 თვის განმავლობაში რა იყო მდგომარეობა ბაზარზე. შედეგი იყო ესეთი, რომ მოხმარება საგრძნობლად არის გაზრდილი. როდესაც დავაკვირდით, ვინ იყო მთავარი წყარო, გამოვიკლივეთ ყველა აფხაზეთი, ასევე პირდაპირ მომხმარებლები და სადისტრიბუციო კომპანიები ენერგოპრო და თელასი. როდესაც ვსაუბრობთ ასევე დამოკიდებულებაზე, ენერგოდამოკიდებულებაზე, ამ მხრივ სავალალო მდგომარეობა არ გვაქვს ჩვენ მდგომარეობით 2007-2017 წელში დაახლოებით 80% მთლიანი იმპორტის მოდიოდა რუსეთზე. დანარჩენს გვამარაგებდა აზერბაიჯანი. 2017 წლიდან უკვე ეს მდგომარეობა შეიცვალა და დღევანდელი მდგომარეობით ადგილები გაცვალეს რუსეთმა და აზერბაიჯანმა. აზერბაიჯანი გვამარაგებს უკვე 80-ზე მეტი პროცენტით და დანარჩენი პროცენტი ხდება რუსეთიდან ელექტროენერგიის იმპორტი, რადგან გვჩება დეფიციტური რაოდენობა, რომლის შევცება რომელიმე წყაროდან უნდა შევძლოთ. თუმცა ეს საგანგაშო მაჩვენებელი დღევანდელი მდგომარეობით არ არის. გასაგებია, თუ რისკების ნაწილში რუსეთთან დამოკიდებულებაში შეიცვალა, ძალიან კარგია, მაგრამ მეორე მხრივ ქვეყანას, რომელსაც აქვს პოტენციალი რომ იყოს ექსპორტიორი ქვეყანა ელექტროენერგიის, არის იმპორტიორი. ეს არის გამოწვევა. აი ამ გამოწვევასთან დაკავშირებით რა შეგვიძლია დღეს თქვა? როგორ შეიძლება რომ საქართველოს როგორც ვიცით, წყლის რესურსებით ძალიან მდიდარია და ხშირად ვსაუბრობთ ამაზე. თუმცა ზამთრის პერიოდში ჩვენ ამ ხრივად ძალიან გვიჭირს და უკეთ ფოსადგურებს ვთავთ იმისთვის, რომ არსებული დეფიციტი შევავსოთ. აქედან გამომდინარე, იმპორტი სულად არ გვაძლევს იმ სურათს, რა არის ჩვენი დეფიციტური მხარე, ასე ვთქვათ, ფოსადგურებიც გვაძლევს იმ სურათს, რა არის ჩვენი დეფიციტური მხარე, იმიტომ რომ ისიც იმპორტირებულ საქონელზე არის დამოკიდებული. ადგილობრივ რესურსებს განვითარება აუცილებლად ჭირდება, თუმცა მხოლოდ წარმოების მხრიდან, მხოლოდ ჰიდროსადგურების მხრიდან არ უნდა ვისაუბროთ, უნდა ვისაუბროთ ასევე მოხმარების მხრიდან. ჩვენ ვიცით, რომ იყო საუბარი განახლებადი ენერგიის სამოქმედო გეგმის შემუშავებაზე, რომელიც შემუშავდა, თუმცა დამტკიცებით ჯერჯერობით არ დამტკიცებულა. 2017 წელს ასევე ენერგეტიკის სამინისტრომ გამოაქვეყნა სია, უკვე ყოფილმა ენერგეტიკის სამინისტრო, სადაც იყო 160-მდე პროექტი დაფიქსირებული. ამ პროექტების 72% კვლავ ჰიდროსადგურებია, დანარჩენი არის ქარი, მზე და სხვა. რამდენად შეუძლია პატარა სადგურებს ან ალტერნატიულ ელექტროგამომუშავებლებს, რომ დააბალანსონ დიდი ელექტროსადგურებისგან მიღებული სარგებელი, იმიტომ რომ როცა დეფიციტზე ვსაუბრობთ, ეს დეფიციტი ისეთი სწრაფი ტემპით მზარდი არის სტატისტიკურ მონაცემებს თუ ჩავხედავთ, რომ აი ამ სქემაში დაბალანსება ან შევსება იმ საჭიროებისა, რომელიც შეიძლება განახლებადი ენერგიებით მივიღოთ ამ მცირე ჰესებით, ეს შესაძლებლობა თქვენი დათვლებით არსებობს? თუ ჩვენ ეტაპობრივად დავიწყებთ მცირე ჰიდროსადგურების მშენებლობას, ასევე ყურადღებას გავამახვილებთ თვითმოხმარებაზე, მაგალითად ნეტო აღრიცხვა გვაქვს ჩვენ ასეთი სისტემა, მხოლოდ 67 მომხმარებელი ყავს ჩართული, იმიტომ რომ ინვესტიცია ჯერ კიდევ სარისკოა. დავთქვა თუ არა მზის სადგური ჩემთან სახლთან, რომ მივიღე საკმარისი ენერგია, თუმცა თუ ეტაპობრივად დავიწყებთ
შესაძლებელია რომ დეფიციტური მხარე ნაწილობრივ მაინც დავფაროთ, სანამ საბოლოოდ არ შეგვეძლება თვითმოხმარების გონიურ ვადებში ეს ეტაპობრივი პროცესი რომ განხორციელდეს. ჩვენ ვსაუბრობთ რომ 5 წელიწადში შეიძლება კრიზისულ მდგომარეობამდე მივიდეთ. ყოველ შემთხვევაში სტატისტიკები რაც მე მინახავს, ყველა ასეთ გათვლას აკეთებს, ეს იქნება თქვა ცალკეული ორგანიზაციების თუ სახელმწიფოს მხრიდან გამოქვეყნებული მონაცემები. აი ამ ნაწილში ამ 5 წელიწადში რამდენი შესაძლებელია ის რომ დავეციოთ და ისეთი დიდი ჰესები როგორიც თქვა იგივე ნესკრა იქნება თუ სხვა დანარჩენი რომელიც დღეს ძალიან ცოტა გვაქვს ქვეყანაში რამდენად არის გარდაუვალი აუცილებლობა რომ უბრალოდ ერთ დღეს არ დავდგეთ ისეთ რეალობის წინაშე როდესაც უბრალოდ გატარებაც არ შეუძლია საექსპორტო ელექტროენერგიის საჭირო რაოდენობით ქვეყნის ენერგომატარებლებს 5 წელიწადში ამაზე ლაპარაკი ცოტა არ იყოს ნაადრევია ალბათ თუ ჩვენ დავიწყებთ უკვე აქტიურ პოლიტიკას წახალისების როგორც მომხმარებლებთან ასევე მიმწოდებ ინვესტორებთან რომლებიც იქნებიან დარწმუნებული რომ საკუთარი ინვესტიციიდან იმ თანხას ამოიღებენ შესაძლებელია ეს პროცესი უფრო შევანელოთ კრიზისის პროცესი თუმცა ასეთ მოკლევადებში დასუსტებით ვერ ვისაუბრებთ თუმცა მარიამ როდესაც ნეტო მოხმარებაზე საუბრობთ და რაღაცა ძალიან კარგი სქემაა და კარგი პროგრამაა ვინც ჩართულია ამაში ალბათ თავის თავზე ყოველ შემთხვევაში გამოცადა ქარის ენერგიაზე მზის ენერგია ეს არის ალბათ ჩემი შეფასებით ყოველ შემთხვევაში შემდეგი პროცესი ანუ თანდები პროცესი ყოველ შემთხვევაში რომ ჰიდროსადგურები ეს რესურსი რომელიც განვით ანუ ცალკე აღებული ქარის ენერგია რომელიც საკმაოდ ძვირია ცალკე აღებული მზის ენერგია რომელიც ასევე ძვირი არასტაბილურია მისი ასე ვთქვათ შენახვაც და ასე შემდეგ ანუ ეს პროცესი თამდევად და ერთმანეთთან დამოკიდებულებში ამდენად კარგად მიდის ჩემი შეფასებით დაგიდის პარალელურად ხონდა მიდიოდეს განვითარება ეხლა ანუ როცა ჩვენ ვსაუბრობთ ელექტროენერგიის ბაზრის განვითარებაზე განსაკუთრებით გენერაციის სფეროში ძალიან ვერ ვსაუბრობთ ჰიდროზე თუმცა უნდა მოხდეს ბაზრის დივერსიფიკაცია ჩვენ თელ სისტემას მხოლოდ ვერ დავფუძნებთ ჰიდროზე იმიტომ რომ გვაქვს პერიოდები როდესაც მშრალი პერიოდია და ჰიდროსადგურები არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ მივაწოდოთ საკმარისი ელექტროენერგია ადგილობრივ ბაზაზე არათუ საექსპორტო წინა წელს 2018 წელს აგვისტოში წარმოიდგინეთ საფხულში უკვე ქონდა დეფიციტური პერიოდი მხოლოდ იმიტომ რომ არ ქონდა საკმარისი წყლის რესურსი რაც არ უნდა თქვათ ის რომ ჩვენ ძალიან უხვი წყლის რესურსი გვაქვს წყლის რესურსის არ ქონის გამო ჩვენ ვერ მივაწოდოთ ელექტროენერგია და მოგვიხდა უკვე იმპორტი აზერბაიჯანიდან ამ რისკების დაზღვევა როგორ შეიძლება ამ რისკების დაზღვევა შეიძლება მოხდეს დივერსიფიკაციით უნდა მოხდეს დივერსიფიკაცია როგორც ქარისადგურების ასევე მზისადგურების მშენებლობით და თუმცა ამასთან ერთად მიკროსადგურების ჩართვით ამ ნაწილში ინვესტიციების მოზიდვა უფრო რთულია. რა თქმა უნდა, უფრო რთულია, იმიტომ ცვალებადია რისკებთან არის დამოკიდებული. რა შეიძლება გააკეთოს თქვენი გამოსახელე მთავრობამ, კერძო სექტორმა, რომ მოვიზიდოთ დივერსიფიკაცია გავაკეთოთ, როდესაც საუბრობთ სხვა ტიპის სადგურებზე, ქარის მაგალითად მზის. დიახ, უკვე ვილაპარაკეთ იმაზე, რომ განახლებადი ენერგიის სამოქმედო გეგმა უნდა შემუშავებულიყო, დამტკიცებულიყო, სადაც უკვე გაწერილია ის ეგრეთ წოდებული წამახალისებელი მექანიზმები ინვესტორებისთვის, რომლებიც გარკვეულწილად მათ რისკებს დააზღვევს. თუ ეს სამოქმედო გეგმა შევა ძალაში დამტკიცდება და უკვე მასში არსებულ პროცესებს მიყვებით, შესაძლებელი იქნება, რომ мотивация შეექმნათ მცირე ინვესტორებს და დიდ ინვესტორებს ჩადონ თავიანთი ინვესტიციები, როგორც ჰიდროსადგურებში, ასევე მზისადგურებში. ჩვენ გვაქვს პოტენციალი ამ ხრივ. მაგალითად, დასავლეთ საქართველო უფრო წყალუხვია, ასევე გვაქვს მზის პოტენციალი კახეთში, ქვემო ქართლში, გვაქვს ასევე ქარის პოტენციალი, ასევე ქართლში და ქვემო ქართლში და შიდა ქართლში და მოცემულ ტერიტორიებზე შეგვიძლია ჩვენ რომ მივიღოთ საკმარისი რაოდენობის ქარის ენერგია და მზის ენერგია და დავაკმაყოფილოთ ის დეფიციტური და ამისთვის მნიშვნელოვანი არის რომ ძალიან ბევრი ახალი პროექტი დაგეგმოს და არსებული პროექტის ჩამონათვალი რომელიც თქვენ ახსენეთ აუცილებლად უნდა შესრულდეს და გაკეთდეს იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის ინვესტორებისთვისაც იყოს გზავნილი რომ ჩვენთან შესაძლებელია მსგავსი პროექტების გაკეთება და რა თქმა უნდა უკვე არსებული ინვესტორებისათვის ხელშეწყობა საიმისოდ რომ მათ გააკეთონ ეს იქნება სადგური თქვა ჰიდროსადგური თუ მზის სადგური და რა თქმა უნდა ცალსახად მნიშვნელოვანი არის ბექამ ახსნა კიდეც ნესკრას პროექტი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იქნება და აუცილებელი არის რომ ის ბოლომდე მივიდეს იმისათვის რომ ის გამოწვევები რომლის წინაშეც დღეს ვართ და ის შეფერხებები რომელიც ფიქსირდება ამ პროექტების განხორციელებაში თუნდაც ერთი მსხვილი ჰესით იყოს გადასწყვეტილი. მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისათვის მარიამ წულუკიძეს აისეტის მკვლევარს ვესაუბრებოდით საქმიანი დილის ეთერში ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გოლდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova 12 წელი თქვენს გვერდით. მაშინ როცა აჭარაბეთზე მობილური თამაშობს სპორტს, შენ შეგიძლია მოიგო 40 ავტომობილიდან ერთ-ერთი. შექმენი შენი ზაფხულის მობილური ისტორია. acarabet.com სიახლე, თუ სარგებლობთ მაგთის ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტით ან IP ტელევიზიით, მაგთი შენ და შენს მეგობრებს ახალ მობილურ პაკეტს გთავაზობს. შექმენი ჯგუფი მაგთის 4 ნომრისგან და ჯგუფის თითოეულ წევრს შესაძლებლობა მიეცი მთელი თვის განმავლობაში მხოლოდ ათლარად. ულიმიტოდ ისაუბრონ მაგთის მობილურ ქსელში. ულიმიტოდ აგზავნონ SMS-ები საქართველოში. მიიღო 500 მეგაბაიტი მობილური ინტერნეტი. პაკეტი მარტივი 10. მარტივი კომუნიკაცია. მაგთი ხარისხია. არის რაღაცეები, რის გამოყენებასაც აზრი ეკარგება, თუ არ ვიყენებთ ხშირად. გამოიყენე რისთვისაც არის შექმნილი. Amexi, შექმნილი ყოველდღიურობისთვის. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. Monterey Luxis მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. Monterey Luxi, Kairos ქუჩა 42. Monterey, ახლა უკვე ქუთაისშიც. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. იმისთვის რომ წინ წახვიდე. მეც მიაღწევ. აუცილებელი ენერგიის სწორად რა განაწილება. უნდა იცოდე როგორ დააზოგო, დააგროვო. და როდის გამოიყენო. საუკეთესო შედეგს რომ მიაღწევ. განახლებული ენერგი ბარათი. მართე ენერგია. გაინტერესებთ ანალიტიკური ინფორმაცია ბიზნეს სექტორზე? ეძებთ კორპორატიულ და საცალო კლიენტებთან დაკავშირების გზებს? BAG მოგაწვდით საქართველოში მოქმედი კომპანიების შესახებ ინფორმაციის მუდმივად განახლებად მონაცემთა ბაზას. გახდით ხელმისაწვდომი პარტნიორი ათასობით ქართული და უცხოური ბიზნესისათვის. წარმატება დეტალებშია, დეტალები BAG-ში. თუ მას არ შეუძლია აკვეთ ყოველ ნაბიჯში, დისკრით შეუძლია. მისი მოქნილი დიზაინის და კომფორტის დამსახურებით არაფერს გრძნობს სისუფთავის გარდა. საოცარი სისუფთავი შეგრძნება. დისკრეტი. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობების გამპლიუსზე. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. ფანტაცე. გავსებს ცხოვრების ხალისით, სიმშვიდეც ხრება თავისით. ცოცხალი გემოვნისი ხიბლია, ფანტასტარტიც კი ღიარულია. ყველამ ერთად. ახალი ფანტა C ვიტამინი. ჩვენ დღეს უკვე დავიმუხტეთ C ვიტამინით და არაჩვეულებრივი გემოთი. ახლა თქვენი ჯერია. მიდი, გახსენი ფანტა. მიუხედავად იმისა, რომ შენ გსურს ყოველდღიურ ცხოვრებაში ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ მინდა, ზოგჯერ არჩევანის გაკეთება გიწევს. Always Platinum-ის ახალი თაობის საფრენი გამოირჩევა დაუჯერებელი სირბილით და სრულყოფილი დაცვით გაჟონისგან. 1000-მდე მიკრობალიში ორივე მხარეს. ნომერ პირველი Always-ი, დაცვა და სირბილე.
20 წლის სტატისტიკის მიხედვით, მან 100 მეტ ნომინაციაში გაიმარჯვა და დღეს ყველაზე გაყიდვადი ავტომობილია. 2019 წლის Honda CR-V. უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ. ახალი დიზაინი, ინოვაციური 2.55-10-50. Honda, the power of dreams. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხმა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სასტუმროები, როგორც ოჯახთან, პირდაპირი რეისები თქვენს გვერდით. ჩვენი ცენტრის ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ ხალი გამოვიდეს სახლიდან, თან გამოვიდეს მარტო კი არა, ბავშვთან ერთად, ანუ არავისთან რო არ დატოვოს თავისი ბავშვი, ბავშვთან ერთად იქნება. ჩვენ კლუბში იქნება ტრენინგების ოთახი, ანუ სადაც იქნება დრო და ადგილი. ან ჩვენ ნებისმიერ წევრისთვისაც ეს იქნება გათვალისწინებული, ეს იქნება დედათა და ბავშვთა კლუბი. ჩვენი კიდევ ერთ-ერთი მიზანი არის ის, რომ მარტო ქალაქიდან კი არ იქნებიან ჩვენი სტუმრები და მომხმარებლები, იქნებიან ასევე მიმდებარე სოფლებიდანაც იქნებიან. ეს ყველაფერი იქნება უფასო. ევროკავშირის ემპარტ პროგრამა ამ შემთხვევაში ჩვენ მაგალითზე ეგრევე ჩანს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი მიმდებარე სოფლებიც არიან, აი ვერ გეტყვით, რომ იმ ქალს ექნება საშუალება, რომ ყოველდღე ან თვეში ერთხელ ან კვირაში ერთხელ მივიდეს სადღაც დიდ ქალაქში და რაღაც ამ კონსულტაცია მიიღოს, ან ცოტა დაისვენოს, ან თავის ბავშვთან ერთად სადმე გავიდეს და გავითარდეს. აი არის იმისი საშუალება, რომ ეს ყველაფერი მიიღოს დედამ და ბავშვმა. ჩვენი წევრები არიან სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, ჩვენთან არიან ბანკირები, ეკონომისტები, პედაგოგები, ექიმები. ანუ რეალურად ადგილზევე ჩვენ გვექნებათ იმის საშუალება, რომ პროფესიონალური კონსულტაცია მიიღონ ჩვენი მომხმარებლები. ჩემი იდეა ემსახურება ტურიზმის განვითარებას ახალქალაქის მუნიციპალიტეტში. ამ იდეის განხორციელება კი ევროკავშირის ემპარტის პროგრამის დახმარებით დავიწყე. აღნიშნული პროექტები ტურისტებისთვის ინფორმაციული ბაზის შექმნას გულისხმობს, სადაც ახალქალაქის შესახებ სრულფასოვანი ინფორმაცია იქნება წარმოდგენილი. იმ კულტურული ძეგლების მდიდარი და ლამაზი ბუნების შესახებ, რომელიც ამ დროისთვის ნაკლებად ცნობილია ტურისტებისთვის. მე ავარჩიე ყველაზე ხელმისაწვდომი და ეფექტური მეთოდი, ვებგვერდი, ბუკლეტები და კონსულტაციები. ეს ყველაფერი კი აი ამ ოფისში მოიყრის თავს. ჩვენი ტურისტული ცენტრის საიტზე განთავსდება არა მარტო ფოტო, ვიდეო მასალა, ასევე ინტერაქტიული რუქებიც, რომლებიც ტურისტებს სასურველი მარშრუტის დაგეგმვაში დაეხმარება. რუქაზე დატანილი იქნება ყველა ის კულტურული ღირსშესანიშნაობა, რომელიც ახალ ქალაქის მუნიციპალიტეტზე ზოგად წარმოდგენას შექმნის. ევროკავშირის სოფლის განვითარების პროგრამით მიღებულმა დაფინანსებამ ჩვენი თანამონაწილეობის ჩათვლით 28,000 ლარი შეადგინა. ეს თანხა მოხმარდა საიტის შექმნას, შენობის რემონტს, ავეჯისა და ტექნიკის შეძენას. ავეჯი და ტექნიკა უკვე ნაყიდია და ამ დღეებში ჩამოვა თბილისიდან. ამ ეტაპისთვის ცენტრში დასაქმებული ყავს ერთი ადგილობრივი ქალბატონი, რომელმაც კარგად იცის ქართული ენა. პროექტის განვითარებასთან ერთად გაიზრდება სამუშაო ადგილები, დასაქმდებიან რა თქმა უნდა ადგილობრივები. სწორედ ამიტომ ევროკავშირის მსგავსი პროექტების განხორციელება რეგიონებში, ვფიქრობ, სოფლის განვითარების კუთხით წინ გადადგმული ნაბიჯია.